ხო, მაპატი ერთ მეგობრებო ძალიან დიდ ბუდიშს ვითხოვ, იმიტომ რომ გაითიშა ვიდეო ლაივი, ტელეფონი გადამეტვირთა და ამიტომ აი დავილოდებია ახლა ადამიანების შემოსვლას და ვინც მიყურებდა დაბრუნდება, იმედია ესე რომ მოახერხებ ხრამინაირად გადმოგცეთ. საერთოდ მე მეუბნებიან ხშირად, რომ აი გამოაქვეყნე, გამოაქვეყნე, ეს არ არის ერთწუთიანი და ერთწამიანი ვიდეო მასალები. კიდე ერთხელ ვამბობ რა, ან რაღაცა ისეთი, რომ ეს არის სინქრონში მიმდინარე დოკუმენტაცია, ფოტომასალა, ელექტრონული მასალა, თავისი საიდუმლო დაცული დოკუმენტებით და ასე შემდეგ რა. აი დაველოდები ახლა მეგობრების შემოსვლას და რისი ჩვენებაც მინდოდათ, აი ახლა გაჩვენებთ რა აი ამ ადამიანზე. Ну ეს ადამიანი საერთოდ არის კლოუნი, კლოუნი არის უბრალოდ, აი ამ კლოუნობაში უხდია ფულს. მე ვაჭრობ თვითონაც, აი სულ ასე მთელი ცხოვრება ასე, მთელი ცხოვრება კლოუნობა, ხან ვის იყო მოწებული, ხან რას იყო მოწებული. განსაკუთრებით აი ბოლო დროს ალტინფოს ძალიან კარგად მიეწება ეს ერთი მესაჯი დომე და მეორე მესაჯი დომე, ის საერთოდ ეროვნული მესაჯი დომეები რა, ის ზაქარიაშვილი და ეს კათმოსანიძე. ამიტომ გამომდინარე აქედან, მე არ ამაქ ხა არაფრის საუბარი, გაჩვენებთ აი ამ მასალას, რომელი მასალასაც თვითონ ითხოვდა, რომ აი მაჩვენე თუ სადახარ. ეს მასალა ეხება ზუსტად კრეპსი არის უსის მშრობის კრემსი, რომელშიც 18 ჯერაა ჩემზე დანოსი ეგრეთ წოდებული დაწერილი. ამ დანოსში ბევრმა მომწერა სხვათა შორის, რომ ჩემზე ხო არა, ჩემზე ხო არა, ადამიანი ვარ ახლა და უბრალოდ ძალიან ბევრ რაღაცას ვერ ნახავ რა, ესე უცებ. გამელოდეთ ყველაფერს გამოააშკარავებ თანდათან უნდა. ყველაფერი მაინც არ იქნება გამოააშკარავებული, იმიტომ რომ ადამიანების ფსიქიკა ამას აიტანს თუ არ აიტანს, მე არ ვიცი. არც იმის სურვილი მაქვს, რომ ხალხმა ერთმანეთი დახოცოს. უკუდო გოჭებივით კიდე იხტუნეთ. მოკლედ, ეს სიტუაცია არის, როდესაც ვითარდება მოვლენები 16.03. ეს არის მარტის თვე, 16 მარტი არის 2020 წელი. აი ეს მომენტი ვნახე, სადაც სუსის ესე რომ ვთქვათ თანამშრომლები, მათ შორის აი ეს ცხონებული აკაკი ნემსაძე, რომელმაც თავი მოიკლა, ჩემი მეგვარე იყო, თავი მოიკლა თუ მოკლეს თუ ეს შემდეგ მოვად დრო და უფალი გარკვეს ყველაფერს და დიდი მადლობა მე ამ პიროვნებას, მე პირადად ჩემი მხრიდან აი ამ ყველაფრისთვის, რომელიც ბინძური სისტემა ამხილა და მისი დამსახურებითაც მე უამრავი ინფორმაცია მივიღე. მოკლედ, ერთ-ერთი მტკიცებულება არის ახლა ამისი, როდესაც არსებობს ესეთი არსება, რომელიც არის ალბათ საფურთხებელი პიროვნება, დიმიტრი ლორთქიფანიძე, არაკაცი, პრიმაკოვის ფონდის ხელმძღვანელი, კაცობს ესეც ალტინფოზე ხშირათა. მოკლედ, ეს ლორთქიფანიძე ურეკავს სანდრო ბრეგაძეს, მათ შორის მიმდინარეობს დიალოგი, ნუ რაც ხაზარაძეზე, ასე, კობანაყოფიაზე, კორონავირუსის დაავადებაზე, ნუ ეს პანდემიის პერიოდი არის, ყველაფერი, ასე შემდეგ. 16 მარტი, რომ იქ 15000 გადარიცხა და მე შეგახსენებთ, რომ იმ პერიოდში ბატონი მურგოშია, ალტინფოს სასტავი, თვითონ ბექა ქათმოსანიძე და სხვა კიდე ბევრი, მაშინ ეს ერი კონდათ გუზე ჩამოკიდებული და მაშინ ერთ პარტიას ქმნიდნენ ვასაძესთან ერთად, მე აირიათ პურის ჭამა და არ ვიცი, ვინ აღმოწევდა, ვინ არ მაინტერესებს, სულ ფეხებზე მკიდია, სულ ფეხებზე მკიდია, არ მაინტერესებს, უბრალოდ მე გახსენებ პერიოდს. ხო, მაშინ ერთად იყვნენ, მე დაიშალენ ახლა ეროვნულები გაერთიანდით. ეს ქათამი საერთოდ ხალხს იმით აფასებს, ვის რამდენი გამომწერი ყავს და ვის რამდენი დამლაიქებელი ყავს და ასე შემდეგ. და კამალა ჰარის მომკვლელები გამოუგზავნა ბექა ქათმოსანიძეს. ხალხო, და აიქ მიდის საუბარი, ზუსტად აი ეს საუბარი მიდის თავის დროზე 2018-17 წლები, როდესაც იყო ქართული მარშის საზოგადოებრივი მოძრაობის დაფუძნება, აი ამ პერიოდისთვის მეც ვიყავი ჩართული, მაშინ პერიოდში თან მუშაობდი, თან თბილისში, თან მოძრაობდი ამ სიტუაციაში და აი ეს ქათამი, ეს ბექა ქათმოსანიძე, აი ეს კურდღელი, ეს მაშინ ისეთი არაკაცობა გააკეთა, ცემაში აპირებდნენ ამის მოკვლას. ჩემმა ძმამ გადაარჩინა.
ანუ არჩინე ჩემაც მომარ. ამას ხო კაცობა არ გააჩნია, რომ ვინც გადაარჩინოს ლამის სიკვდილს, იმას მადლიერი იყოს. ახლა ზის და დაცულათა უკანალი და ილანძღება და იგინება და ხან დედას მაგინებს და ხან რაღაც და ხან რაღაც. ახლა ჩამოვალო აგიყო, ნუ პინდარასტებთან ერთად აზე უნდა ვილაპარაკო. აი აქ მიდი საუბარი კიდე ერთ-ერთ ზნედაცემულ ქალბატონზე და აი აქ მიდი საუბარი აი სოციალურ ქსელში. მოსადნე მორკაიშვილის რეკომენდაციით, იმიტომ რომ მაშინაც იქ იყო ეს ნაძირალა, იყო ლევან ვასილის ხსენებული გადაწყვეტილება მიიღო სამოქალაქო მოძრაობა ალტერნატივა საქართველოსთვის, ანუ ლიდერი კონსტანტინე მორგოშია, მაშინ ერთად იყვნენ. რომელსაც სოციალურ ქსელში ბლოგერი ნინული ქავთარაძე, ნინული ქავთარაძე და ბექა ვარდოსანიძე, სანდრო ბრეგაძე გაკვირვება გამოთქვა და კითხვები სანდრო ბრეგაძეს დაუსვით. ეს იყო მარშის ლიდერი იმ პერიოდში, რატო თქვა ეს? იმის გამო, რომ ხსენებული ბლოგერს ახლო კავშირი აქვს ლევან ვასილიძესთან, მისივე თქმით ნინული ქავთარაძე, რომელსაც უკაცრავად მე არ ვიტყვი იმას, წაიკითხეთ ეს ყველაფერი, წაიკითხეთ. ხოლო ბატონი ბექა ვარდოსანიძეს, რაც შეეხება არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის გამო, თავის დროზე დაატოვებინა ქართული მარში. მე გაბრალებ შეკურდღელო. მე გაბრალებ შემართლა ქათამო. თელმა ქალაქმა იცის ვინ ახარ. ჩოხა ახალში გამოწყობილი LGBT. გამოდიხარ და ილანძღები და იფურთხები და იგინები და ვითომ ეს ლატენტური გეი. 11 წლის ბავშვს და ესხი თავს და უწყე ეს ბულინგი და ჩაგურა ხო ეს ბულინგი თქვენთვის გასაგებია იყოს. აი გამოხტები და ასე იზამ და ისენ. საიდან აგაქ ბიძია ის მანქანა? აი ესე ხალხის ტყავებით, ანგარიშების ჩარიცხვით, იქ სუსიდან დაფინანსებით, იქ ვიღაციდან მოწოდებული ორი კაბიკი, შე მათხოვა რო შე მართლა ფულის მაგა, რომელ სვანებთან უნდა გელაპარაკო? არა, გასვენებაში ეგდე ერთხელ და სადაც ეგდე, იქ ეგდე დედაქავს ჩვენი კუთხის ადამიანი და რა მნიშვნელობა აქვს? სიმართლე გითხრა, კაცი სვანიც მინახია და არაკაციც მინახია, რა მნიშვნელობა აქვს? კუთხიშვილობას კაცი იყო, თავარია რა კუთხიშვილი იქნება, რა მნიშვნელობა? სვანებთან უნდა წავიდე ცხოლაპარაკო? რომელ სვანებთან მიბარებ? ერთ ტარიელონიანთან ხარ მიბარებ ცხოლაპარაკო? ჯერ სანამ სადმე წავიდო და სხვირფის დაგინგრევ ისე, რომ ვერაგაცხოს ერთ-ერთი ქირურგი დებილოში, შე არაკაცო შე. უბრალოდ შენარი ქათამი ბევრია. წივილ-კივილი დააქცე ქვეყანას. აი ეს არის ეს ადამიანი, არის ეს, აი ერთ-ერთი უცე მომენტი წამოწყდა და რადგანაც ეს იყო, აი ეს გამოაკარა. წადი ბიძი, წადი. და შე რო ხარ, ეს კი არაა პრობლემა. პრობლემა ისაა, რომ შენ დებილები ხავს ბევრი, ვისაც შენი ჯერა. იმიტომ რომ იმ ინტელექტის ადამიანი როგორც შენ ხარ, იმას რო ადამიანი მოუსვენს, ის იმაზე მე დებილია საერთოდ. ეგ ეგრე არის სამწუხაროდ. იმიტომ რომ ბექა ქათმოსანიძეს 10 წუთი თუ მოუსვენა ნორმალურმა ადამიანმა, ეგ ძალიან დიდი არის რა. მერე და მეორე, რა გიკეთებია შენი ქვეყნისთვის? რა სტატუსი გაგაჩნია საერთოდ? ვინ ჩემი ფეხები ხარ? აგდი ხარ ეგერ და ჩამჯდარი ხარ იმაში ზაჰესში და ჩართული გაქვს სტუდია და ამ გაჭირვებული ხალხის გზავნილებით ამ ხალხის გამკვირვებია, მაინც ფეხებს ბანენ ამ უცხოელებს და ამ ქათამს უგზავნიან. წად ვიზია სახლში შვილი არ ყავთ, ძირი არ ყავთ, ნათესავი არ ყავთ, გაჭირვებული ამ ქათამს არ უგზავნოთ ფულები თუ ენაწვალები? ჯარში და ომზე ლაპარაკი და ომის ვეტერანის სტატუსი ზედმეტი. წადი ერთხელ გაჭირვებულს დახმარები ხარ? როდესმე? როდესმე ეკლესიაზე ერთი ქვა დაგიდევს? ნინულისთან ერთად რო იყავი ამ ცნობილ მინეჩიცასთან ერთად შეგზავნილი იქ? ძალიან დიდი სულიერების ხალხი ხარ თქვენ. ეგ კეთებია საერთოდ? რა შე როგორ იქნები ბექა დევნილი? როდის იყო რომ უშიშროების ნასეთკას უშიშროება დევნიდა? ჭირდები იქ და იმით? ზი ხარ დღედაღამე, გახსნელი გაქვს ერთი 20-30 ფეისბუქის გვერდები, შეესევი ვიღაცას და არეპორტებ, 9 რეპორტი გამაქვს შენგან გაკეთებული. და შენერი ქათმებისგან. განათლება შენ არ აქვს, შენი პირით ამბობდი, ერთ წიგნი არ წამიკითხე, რუსთავი ვერმა გამზარდაო. შენ პირით არ ამბობდი ამას. მე ხوار და იმბრალები. ანალიზის უნარ შენ არ გაგაჩნია. შეგიძლია ერთი Google Translate-ით თარგმნა, ო ამერიკის შტატებში საცხოვრებელ აბორტი გაკეთდა, მოიხსნა რესპუბლიკელებმა, დემოკრატებმა, ბექა ქათმოსანიძემ გამოასაჯა. მერე უცებ გადახტება და დაიწყებს კაცო. ათომმოვლილი ადამიანივით უკრაინაში ეს ხდება,
ეს ასი არის, ეს ისი არის, ეს თავდამსხმელია, ეს მწველია, ეს სტრატეგია, ეს სტრატეგია. ეს დებილი ხალხი, ეს ნამდვილად. ხო, ბექა, დაგნოცოს ღმერთმა, უფალი იყოს შენი შენზე. მე ამა მახსენდება, მისი არ იყოს ჯერ ცივილკივილს ეხავდა, იმეს რა ქვია, ხელისუფლების უკანალში იყო, შემთხვევით, რას ქვია, ხალხო, კორონავირუსიო. თუ არ გეშინიათო და თუ არ იგიო, მაშინ აიყავით სახლში, მოგდითო. თუ არაო და მე ერთ ცივილკივილი ატეხა, რას ქვია, ხალხში ხართო და მეო, ხალხო, მეო, ხალხო, ფაუჩიმო და კამალა ჰარისმაო, ზაჰეში მკვლელები მომიგზავნო. დედა, ბიჭო, რაფერიც ახლა ფაუჩი და კამალა ჰარისმა, მეტ პრობლემა კი არა, ბექა ვარდუსანიძეს მკვლელები მიგზავნო სახლში. შენ პატრონ შენს ას, მაგრამ ახლა შენ რაც ხარ, ეს დიდი ხანია ვიცით, მაგრამ აი ვაიმათ პატრონს ვინ შენ გისმენში გამოსირებულოში. ილანძღე იგინე რა, შენ მეტი რა შეგიძლია? აკეთე ციკლოკა სახლში, გამოგზავნილი ხალხის ბულებით. აბა მუშაობით შენ არ გიმუშავებია მთელი ცხოვრება და შემოსავალი შენ არ აქვს, არაბელი და უნდა ადგე ასე და უნდა იკლოუნო ემაში, რა ქვია, დაჯდე და ესე უნდა იკლოუნო და აშუქო ასე ეგეინა Google Translate-ით თარგმნი და თუ სადმე აქცია იქნება მივარდები ასე და გადაიღებ, რომ აი ხედავთ ხალხო რა ხდება, დედა დედა დედა, მიდი ბექა ღმერთმა დაგლოცოს, აი შენი ხსენი ქვეყანა, შენ და ტომარაძემ, ხო კიდევ დამავიწყდა, ხო შენ და ტომარაძემ გადაარჩინეთ ერი. ერი და თქვენ გაიმარჯვეთ პირბადეები, თქვენ მოახსნევიეთ. ეს როგორ დამავიწყდა კაცო? და მე რო ბღაოდი ასე პირდაპირ, ჯეგან აგინათ, მე თუ საპატრიარქოსთან მივედი, მე ვაშუქებდი. ნუ თუ ქართველმა ერმა ანალიზის უნარი საერთოდ დაკარგეთ, საერთოდ შეგძლიათ ადამიანის შეფასება, მოწოდებული ინფორმაციის გაანალიზება? იქაც ქართულ მარში კიდე რა იყო, ხალხი თავიდან ბოლომდე სული და გულით იყო მისული, თავიდან ეს ყველაფერი შეიქმნა. 200 კაცი ვიყავით მაშინ მიწის დაცვის სიტუაცია პირველად როცა შევიკრიბე, აი ჩემი ძველი Facebook გვერდზე მქონდა ეგ არქივი ყველაფერი. ხალხი შეულებრივად კაცო მევატოვეთ ყველამ საქმეები და როცა იყო საჭირო მივდივით ქათმოსანიძე მაგრამ მე 600 ლარი თუ არ მექნება ხელფასიო, მე აქ არ ვივლი. აი ჯანდაბასო მიაშავეთ ამას ფულიო. რეგაძემ თქვა მაშინ. აჰა, ჯანდაბასო ხო ამის დედაც ვატირებო ხო. 900 ამბობს ტლიგინებსო და აშუქებსო. მიაშავე. ოჰ, მერე ქუდი დემე გარქაო, საცხავი ხო, ნუ ქუდი თუ არ გამომიჩდებაო, არ მოვალ და არ გავაშუქებ. მე დაიწყო ტლიგინი და ადგენდა არ ვიცი იმის რა ქვია. ფაშის რო უძახიან იმ ბიჭს გიორგი ჭელიძეს, იმ ბიჭს მე პატივს წერ, ის მართლა იდეინი ბიჭი არის. იდეინი ბიჭია, ისე მოიხადა 3 წელიწად ნახევარი, ვერ გატეხა იგი სისტემამ და კაცურად შევიდა და კაცურად გამოვიდა ვენაცვალე ჯიგარში. რა იდეასაც არ უნდა ემსახურებოდეს იდეინი ბიჭი. იმის ხალხს დაუწყო რა ეს ჭორების ჩაყრა და თავების მარხვა და გაიყანა კლაუდენს ემაში. ჩემაზრომ გადაარჩინ. რა ხანდახან არ უნდა გადაარჩინო ეგეთი წე? რომ ადამიანი ხარ, ქართველი ხარ და კაცი, შენ თვალწინ რო კლავენ ადამიანს, რატო? და ესე ჭორებს იგონებს. იდეა ბზია, ახლა არც შენ ახარ მეტი დიდი დონის, არც მორგოშია მეტი დიდი დონის, არც შენი მსმენელია მეტი დიდი დონის, არც დანარჩენი საზოგადოება ახლა ელისტრაკოს როყავს გამომწერები, იმას ნინოია ჟღარკავას როყავს კიდო 10000 იმას აყავს ბექა გამომწერი 10000, იმას 12 13000 თუ მეტი ყავს, რა ვიცი, არშენაირი ენა მოტალიკინია, ის მეტი მაგარი ადამიანია, გაიგე? იმას თუ მეტი გამომწერი ყავს, ის მეტი მაგარი კაცი და ის მეტი მაგარი ქალი. ხო, იქ კიდე ვიღაცას კიდე რამდენი გამომწერი. იუთუბერი გოგო იყო, რომელსაც დაუწყო. იმ გოგომეს საწოდავი დღეში ჩააგდო. მე YouTube-ზე ამომივარდა ვიდეო. 21 წლის გოგო, ამხელა ულაყი კაცი. კაცის ფორმის. იმან ეს დღეში ჩააგდო, 19-ით შეეწოდებოდა. ნუ ამის თქვა მინდა და ჩემო კარგო, არ შეგაწყენ თავს, ვისაც უნდათ, ვისაც უნდა ყურება, იქ რამდენიმე მომწერა, მე ჩემ აზრზე ურჩებიო. ბექაო, ბექაო ძალიან ბევრს წერსო, ძალიან ბევრს მუშაობსო.
ხო, თან იმუნოლოგიც ყოფილა. ვირუსოლოგიც ყოფილა, იმუნოლოგიც ყოფილა. თემა იქნება ისიც ის რა ქვია სამხედრო საქმე იცის, მე ისიც ის აა გამოჩდა, გამოჩდა. აა კათმოსანიძე გამოჩენილა. გამოჩენილა ხალხო. აი ფანტინ შე რო გისევდა, მოდი, მოდი ბექა, მოდი, მოდი ბექა. აი გამოჩენილა. ახლა მხიარული გახდება ეთერი. რა გინდა შე ქათამ? რა გინდა შე ქათამო რო ილანძღებდა რო იგინები, აბა ერთი. ვინ ახარ საერთოდ რას წარმოადგენ ცხოვრებაში რა გიკეთები? რა განათლება გაქვს მიღებული? აბორტით დაწყებული, დამთავრებული ვირუსოლოგიაზე, თავდაცვაზე, ყველაფერზე რო ლაპარაკობ და ფანტინას რო მიუსიე, ხალხა უფრო ვიდით ახლა 11 წლის ბავშვს რო დაუწყე. მოდი, გინდა ჩაქთავ. ბექა. გინდა ჩაქთავ. ბექ, ბექ, გინდა ჩა. სვანურად გავარჩიოთ. სვანურად როგორ გავარჩიოთ? როგორ გავარჩიოთ? ა? კრიკეზე წამოხვალ? იქან LGBT ხალხი რო არ შეიძლება მოსვლა რომ მოვიდეს. ამას როგორ გაცემ პასუხს ბექა? ამას. მოდი, აა, გამეცი პასუხი ახლა. გაიცი ამას პასუხი ერთი რა. შენ და ნინული, რომ ნინული ქავთარაძე ასეთი იყო, რომ თურმე შენ აი ამას აკეთებდი და ასე შემდეგ, ა? მოი ბოდიში, მოიცე ბექა. აა, როენას ბორ, არა, მე არ ყოფილვარ როენას ბორდელში. როენას ბორდელში 19 20 წლის ბიჭი რო ვიყავი, მაშინ დავდიოდი ბექა, კი. კი, პატარა ბიჭი ვიყავი მაშინ და დამაკალები არ მაძლევდნენ და არც ისინი და ხანდახან ბორდელში დავდიოდი და ვარ გამყოფი. აა, ჩემმა ძმამ ესა რა ქვია, სხვათა შორის ტექნიკასთან ძალიან ვერახლობლობს და კამერებს ვერ აყენებდა. იმ პერიოდში განსაკუთრებულში მუშაობდა და განსაკუთრებული საერთოდ უშიშროება და განსაკუთრებული ისეთი როგორც არის საროსკი პოები, ისეთი როგორც არის ტაქსის მძღოლები, საპოჟნიკები და ესეთი რაღაცა აქ ადროც არ უნდა დადგეს სპეცამსახური, სპეცამსახური. დღეს ესე იგი, მაგრამ საქმე რაშია? ჩვენ ძმა კაცურად წამოვიდა იქიდან და ერთი კომპრომატი არ არსებობს და თქვენ რა შეგიძლიათ ერთი იმის რა ქვია კომპრომატი დაუდოთ კაცმა, რომელმაც ყველაფერთან ერთად გამოაქვეყნა თავისი ბიოგრაფიული ელემენტი. ახ, ჩემ ძმას რო არ ეთქვა, თქვენ გიქნებოდათ მაგ კომპრომატი? რა კომპრომატი შეგიძლიათ დაუდოთ? რა ვიცი, რა გიქნა, შედი და წაკურზა გაგანადგურა. რა ვიცი, ამხელა ულაყი ქალმა შავდღეში ჩაგაგდო. ნუ ხო განახი აგერ ბექა, ხო განახი. ვინ ახარ სტატუსით ბექა, რას წარმოადგენ? ა? ანადოლიძეს რატო აპრავებდი ბექა? ჩემთან რომ მოგიწია დაპირისპირება. აუ შე ბანძო. დედა, კაი ბექა, ახ ასე ნუ იცი რა, შენ გენაცვალი რა. შენ ხარ სუფთა ისეთი ვაშკაცი ხარ ბექა, რომ შენთან ერთად ომში წასვლა შეიძლება. მ? მოიცა, მოიცა, აცალეთ რა, არ შეაგინოთ, არ ლანძღოთ, აი. ბიჭო, ადამიანებს როგორ აფასებ იმითი, რა ქვია, ვის რამდენი გამომწერი ყავს? მ? ბექა, ბიოგრაფიაში რა გაქვს ქვეყნისთვის რა გიკეთები? გარდა იმისა, რომ სმარტფონი დარბოდი აღმა და აღმა. მ? არ ვიცი მე ვინ დედაოს აგინე, რა ვიცი. შედი და ნახე. არ ვიცი, ახ მე არ მაინტერესებს იმის ფაქტები, მე ჩემი ფაქტებით ვიცი. მე გიცნობ შენ ვინც ახარ და არ ხარ შენ კაი კაცი. არ ხარ კაი კაცი. ფაშისტები რო კლავდნენ, გახსოვს? გახსოვს ფაშისტები რო კლავდნენ? ჰა? გახსოვს? აუ! იუთუბერი გოგო ტყვილში გამოიჭირე? კაი. დედას გაფიცებ ახლა, ნუ იცი შენ მასე რა. ბექა. ბექა, შენ ხო სისტემას ებრძვი? გაფიცებ ყველაფერს. აი, როგორ ებრძვი? შეხედე, ეს ხო შენ ხარ. ბექო. გავრცელებული. აღნიშნული მოთხოვნა გავრცელდა მხოლოდ ობიექტების სტუმრებზე და არა იქ მომხდარი ადამიანებზე. განაცხადა ყარიბაშვილმა. ოხ შენი. ბექო. მიდი. შენ ნაბიჭო ხო შენ რამდენი რა ეცბედა?
Rato iti eseti axshpoteba, eseti agresiuli, rato khar. A, 29 კაცი თუ მიყურებს, ესე ცუდი კაცი ვარ, ბექად. Აი შენ სავით, მთელი ცხოვრება ტროლების ფაბრიკა თუ მაქვს აწყობილი და გადავაზიარე სასტავში და ასე და ასე, ესე იგი ბევრი 5000 კაცი თუ მიყურებს, მიხეილ სააკაშვილი რო იყო, მაინც კაი კაცი ვარ, ხო? A, შენ შეაჩერე? ვაიმე, ბექა, შენ შეაჩერე? Შენ გენაცვალე რა. Შენ და ტომარაძე, მე მგონი შენ მარტო რა შეაჩერებდი ახლა? აი ახ დედას გაფიცებ, ნუ იცი რა. მართლა? ბექა, კამალა ჰარისმა მკვლელები რომ მოგიგზავნა, ის რაფერი იყო, აბა ის მოგვიყევი ერთი? არა, არა, კამალა ჰარისმა რომ მკვლელები მოგიგზავნა, კამალა ჰარისმა, ის როგორ იყო? ა, გაფიცებ ყველაფერს. და ფაუჩი რა უნდა ჩავთო შეუბედურო თუ ვინმე, მე ხო 30 ადამიანი მიყურებს რა აზრი აქვს, შენ ხო გიყურებს მთელი საქართველო და შემოვა და ნახავენ, ან ვისაც აინტერესებს ნახავენ. ბექა, ბექუ, იგი როგორ იყო რო თქვი? მე წიგნი არ წამიკითხეო, ცხოვრებაშიო და რუსთავიორმა მასწავლა ყველაფერი. მეფერი იყო? კაცო, მე რატო უნდა ჩავთო ვისაც უნდა ნახავს, ანუ გახსნის. Mit beka, ha? Mo moqevi ert sheni ambebi. Kudi ro dakarge, kartul marshi da kudstu ar damimbrunebe, nu aze ar moval da ar gavashukepo. Raperi qo is ambebi? Gafitseb qolapers. Khelpas tu damigvianebto kideo mi ar moval da ar chaurtao da ase shemde. Bicho, AST აი ეს ბიოგრაფიო რო ხარ, ხო? აი ცხოვრებაში რო არაფერი შენი ქვეყნისთვის არ გაიგეთები. ზიხარ, Google Translate-ით თარგმნი, ხო, ფაუჩოვიჩი. ხო, აი ესეთ რაღაცებს, ესეთ ან ფანტინასთან რა გინდა? ქალთან რა გინდა? ეს ლუზ არა. მე ვთქვი რომ ოშ მე არ ვიცი საღდობელაშვილის ვიდეოები, არ ვიცი მე აკადემიყარა მაშინ შენ გვერდზე მაგ. ეს ლუზერო რა არის, ბექა, გამანათლე რა. მე შენზე მეტი უციგნური ვარ, ბექა. ოჰა, ხალია ფანტინა და არიცი ვინცა? შენზე მეტი ვაშკაცობა რო აქვს და თუ დაგითრია. ციცილას ავიდრო წაგახჩობს. არიცი? ჰმ? ფანტინს ადახარ, აგერ წერს რაღაცას. და? რა უნდა ვახსენო რეალური ბიჭო, რა გიკეთებია ცხოვრებაში? განათლება შენ არ აგაკ, დამსახურება ქვეყნის მიმართ შენ არ აგაკ. არაფერი წინააღმდეგ შენ ახლა რეალურად, გარდა იმისა რომ სპარტფონი და აღმადაღმა დარბი ხარ, ეფელი არ გიკეთებია, ზიხარ, გაქვს ტროლები აწყობილი. მე მაინც ხო ვიცი ერთი 10-15 ტროლისის არა მეტი აწყობილი, გვერდები გაქვს აწყობილი, ეს ფეიკები ხან იმას აზიარებ, ხან ამას აზიარებ, ხან ამ გაჭირვებული ემიგრანტების ფურზეზე ხარ, ხან მორგოშია გადმოგიგდებს ორ კაპიკს, ხან უშიშროება გადმოგიგდებს ორ კაპიკს, ხან ვიღაცას გააპიარებ. ბექო, იგი რაფერიყო? მე ო სინდისის ბიჭებსო, მე ხომ აქვს ეს ვიდეო? მე ხომ აქვს ეს ვიდეო? ხო ჩაგიგდე. როგორ წერდი ერთ-ერთ მანდილოსანს, რომ მეო ნემსაძეებმა ლანძღენ დამაგინესო, მაგ მარგინალებმაო. მაგ მარგინალებმაო და ამიტომ სინდისის ბიჭების იმასო, რა ქვია, აქციასო არ გავაშუქებო. ბექუ, შენ ასე არისო? მეტი ფაქტი რა დაგიდო, ფაქტებს გიდებ თავიდან ბოლომდე და. ჰმ? ა ბექა, რა მშლობა აქვს რომელ მანდილოსანს ელაპარაკებოდი შენ უფრო იცი მაგ? შენ უფრო იცი? აი ესეთი ბინძური რატო ხარ? ხო, ის კი, მერე როცა უკვე გაგედო სიგანეზე მაგ ვიდეო ატყდა რომ სადაა ეს ყოვლის გამშუქებელი. აბარა ბექა, აბარა.
ლუზერი რა არის ერთი გაგვიმარტებე ხა აუ რა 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 რამდენი ხანი ისე ერთი უნდა მე თქვე თბილისში რო ვიყავი აი გემრიელად უნდა დამენგრია შენი წვირბი ბჭო ჩვენნაირი ადამიანი რომელიც სისტემას უპირისპირდებოდა ხო აი მე შევძანდი ერთი პარლამენტში იყო თუ ისე იყო თუ სამინისტროებთან იყო მე პირდაპირ შევდიოდი კონტაქტში და მქონდა დაპირისპირება შენ ვის დაპირისპირები ხარ შეუბედურ დღეზე გაჩენი და მიტოვა რა აქ ჰმ და შენ ვინ ეხება ეხლა ბიჭო როგორ ტროლების პროფილები როგორ მექნება ადამიანს რომელიც ემიგრაციაში ვარ და ხანდახან 12 საათი და მეტი მუშაობს სან ძალიან ტროლებისთვის კი არა ჩემ პროფილზე ძლივს დამწერია პოსტი ვერ მიხვდი თქვენ ყურნებო მაინც იმ დენს რამდენჯერ ხან სამსახურიდან მქონდა ლაივი ხან იმიდან მაინც ეს ჩორების გამავრცელებელი საზოგადოება მაგრები ხართ ის ჰო? პოლიციას რო აგინე და რომ მიდი მე მოდიოდა დაგიჭირენ, ხო, შესაცოდა. ბექუ, ბექუ, შენ ხო ეროვნული ბიჭი ხარ და თქვენ ხო საერთოდ ალტინფოსასტავი ეროვნულები ხართ. მე რო დამეჭირეს, დიდგორობა დღეს, ჩემ ბიჭები რო დაიჭირეს. რატო ვერ გაბედე? ტრაკი რატო არ გიყოთ იმისი, რომ გეთქვათ, რომ ქართველი ბიჭი. აი, ხო, მე არ გევასები, არ გევასები რა. რატო ვერ გაბედე? ფეისბუქებს რემონტში კონდათ, ბექუ? ლუზერი რა ამიხსენი. აი ლუზერი რა, აი არ ვიცი ლუზერი რას ნიშნავს, ბეკ. ან შენი ვიდეო როა, რომ ხალხს ემუქრები, რომ ოჯახის წევრებსო ასე უზამ და ისე უზამ. მე ხო სოციალური ქსელის мама ვარო და ოჯახის წევრებსო გაგილანძღავთო და ასე გიზამ. კაცმა რამე დაგიშავა ოჯახის წევრებთან რა გინდა? თუ ბინძური არ ახარ. ტროლი ხარ თავიდან ბოლომდე, კაცო, ტროლი დამანებე თავი ერთი კაცო. ვისემუქრებოდი? მე არ ვიცი, ვისემუქრებოდი, მაგრამ ემუქრებოდი. ა ვისემუქრებოდი? კაი, მოიცა ბექა, აი ახლა მოცალი ერთი წამი და ახლავე გაჩვენებ. არ გახვიდე ჩემი ოქრო ბიჭი. გახვიდე ერთი წუთი და აუცილებლად გაჩვენე ვის ემუქრებოდი თან ოჯახის წევრებს რა ეს იყო შენი ესა რა ქვია განცხადება ძალიან კარგი რომ შემოხედი და გქონია ვაჟკაცობაც კი იყო ისე უნდა დამეთე თქვენ მაგრამ რო ვიყავი კაი გემრიელად იმიტომ რომ ღირსი იყავი კი არ უნდა გადამირჩი რატო მაგინებ ბიჭო ხო იცი რომ შორსა ვარ და აი როცა ჩამოვალ ხო იცი რა დღეს გელოდება რა აი ადამიანურად რა რატო აკეთებ ამას ხო იცი რომ ვერ გიშველის ვერა ჰმ აი ხა გაჩვენებ და ვის ოჯახსაც ემუქრებოდი ეგ შენ უფრო იცი არ ვიცი კაცო შენ აი შენ კაცობაზე შენ თვითონ ილაპარაკე შენ კაცობაზე ილაპარაკე შენ თვითონ და რა დამსახურება გაქვს ერთი ასეთი აა მე მგონი ესაა მოიცა მოიცა ბექა მოიცა იდა გინოთ ახლა ესეთი დამწარებული ვარ რა კომენტარებს წერ თქო შობელ ზახლებოთ თქვენ გადაგივლით მიწასთან გაგასწორებთ ნიღაბს კი არა და გაგამარჯინალებ თეი ოჯახის წევრებს იპოვით თქვენსაც სოციალურ მედიაში ვერანდერ დაბემალებით ვინმე თუ საჭირო არის მიწასთან გაგასწორებთ ჯოჯოხეთად გიქცევთ ცხოვრებას აი ამ განცხადებების გამო რასაც მე იმიტომ რომ აი ხო გეუნებით უკვე მოთმინების ფიალა დავკარგე კმაყოფილი ხართ ამისა შეგაკეთე თეი ოჯახის წევრებს იპოვით თქვენსაც სოციალურ მედიაში ვერანდერ დაბემალებით ვინმე თუ საჭირო არის მიწასთან გაგასწორებთ ბექა ოჯახის წევრებს ასერჩი ვინ დადო მე რა დე
რა დედა შენს იმაზე მეტი გაჭიროება რა უნდა კონდეს შენაირი შვილი რო ხავ შეუბედურ დღეზე გაჩენი რა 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 დედა შენის ფოტო და რა რა აი ბოდა ბიჭო ამ ხელაკაც აი ეს მთელი სიბინძურე ვინ ჩემები შეეხენ დედაშენს ვინ ჩემები შეეხენ დედაშენს მართლა მაინტერესებს ა ჯო ფაქტები იმაზე მეტი რა გითხრა ხა ცოცხლად ვიყავი და რაც ყავი იმას გეუნები ახლა აგერ დაგიდები კიდე რა დოსი არის შენზე რის გამო გავარდენ ქართული მარშიდან და წაადი ახლა და სანდრო ბრეგაძის მოთხოვე რატო არის და რანაირად არის ხუებზე არ ამაკ ლაპარაკი აბა ახლა მე ხوار ვიქნებოდი ვიდეოს ხوار გადაგიღებდი ახლა სექსუალური კონტაქტის დროს თუ ამის დროს რა ჩემი საქმეა ჩემზე რო ვიღაცა მაგი თქვა ასე სერიოზულ ბა ადამიანმა მე მივარ და პასუხს მოუთხო ხო აი რა დოსიე გადაჩნია შენ აი რა დოსიე საერთოდ რა წარმოადგენ ხოლმე წამებული არის თუ უწამებელი არის თუ აწამეს მაგი სხვა არის ახლა მაქვე ცხოვრობს არც ისე შორს შენგან თბილისიდან კაცი აი წაკითხე რაც თქო რატო არ მიდეხარ პასუხს რატო ერთხო რატო იქცევი როგორც ყურდღელი 4000 კილომეტრის იქეთ წასული ადამიანს რატო მაგინებ არ ვიცი მე ქალის პროფილით გლანძღავს თუ კაცის პროფილით გლანძღავს მაგი შენ არ გვიე მაგი მაგია ეჭვეთ მაგია ჭორაობა ხა რასაც შენაკეთებ ბექა მაგი არის ჭორაობა და ამ დოსიეში ბევრი ხარ ძალიან ბევრი ხარ შენც ახარ ბურგოშიაც არის ნინულიც არის სხვებიც არიან გინ დაგანახო რომ ხელა გადაეც შენ კურატორებს იქ ნაი შეხედე შეხედე ბეკუ აი რამდენი ხართ? ანუ ყველაზეა ეს ინფორმაცია. აი, ნახე ახლა შენ ხო გესმის კომპიუტერული ტექნოლოგია. აი შეხედე რამ ხელა მონაცემებია. აკრა ახლა მე გვერდა გადგებოდი შენ რა შვებოდი და როგორ შვებოდი. ა? რა გაინტერესებს? LGBT ორგანიზაციებში ვიძიო შენი თავი. აა, ამას ყველაფერს გადამუშავება ჭირდება. აი, ნახე. წარუები, კავშირები. აი. მაგალითად, როგორ მუშაობს უშიშროება. ლუზერო მაინც რატო არ მითარგმნა? აი, 24 თებერვალი. აი, როგორ მუშაობს უშიშროება? ვითომ როიცოდე რა სხვა დროს. შენი? აი. გურამ ფალავანდიშვილი, შენ ძმაკაც ბატონი მამფალი, როგორ ესაუბრა, უთხრა. ასე შემდეგ. თუ შენ გაინტერესებს ისა, შენ თავი ნახო? რასიზამ ახლა, ზოგი Word-შია, ზოგი Excel-შია აკრებილი. ზოგი სადა? შენ თავი გინდა ნახო? ძალიან გაინტერესებს? ოღონ მანამდე მითხარი ლუზერი რას ნიშნავს? აი ნახე რამდენ რამ ხელა მონაცემებია რა. საპატრიარქოში შენ და ნინული რო იყავით ესე მასქნილე. მოიცა? აა, საცოდავი ვარ. კაი, მოიცა ხა ბეკა. მოიცა, მე ვიცი ხა ამას როცა შენ გეტყვი, იმიტომ რომ შენ ეტყვი ბურგოშიას. ბურგოშია ეტყვის თავის პატრონებს. მე ისედაც იციან მაგათმა ახლა. თქვენ დონეზე საერთოდ ადამიანი რატომ უნდა დავიდეს სალაპარაკოთ, მაგრამ ხანდახან მეც მაქვს ხიარულობის ხასიათი და აუ მხიარულდეთ ბექა. მაინც ბიჭო იმ გოგომ რა დღეში ჩაგარდა რა ამ ხელა კაცი. ჩაქხა და საქვეყნოდ. აგერა ადიოს ლუზერ მე არ ვიცი ახლა თქვენ ეროვნულებს დიდი განათლება გაქვთ და
მე არ მაქვს მაგხელა, ას ნიშნავს ლუზერი. მიუხედავად იმისა, რომ ევროპაში ვარ, მაინც ბნელი ვარ. ბექას უნდა ენდოთ ვარდო საინძეს. ბექ არის განათლებულესი პიროვნება და ამის თავზე სისხლის ქვა არ დატრიალებულა თუ არა. ყველაფერი მეცა ბექაი წუთი შენ შემოგივლე. ახო, აბექა იმ ვიდით აიქ. შეხედე ბექა, გადაიცი ახლა იმას, ვინ შენ ფულს გიხდი, შეხედე რამ ხელა მონაცემებია. კარგად გადაიცი ახლა. თქვენ რო არ გიჭერდეთ ერთი ადგილი, კობა სუფელიანის დაფინანსებით დაწყებული. ხო, Word-ის ფაილში აბა ახლა სანა. Excel-საც განახი. ჩამოვყვეთ ახლა ბექა, შეხედე? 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 უცებ შენ თავის აღმოჩენასაც შეიძლება ნახო. თავარია სამართველო მოვნახო ახლა მე, რომელიც შენ გეხედა. აი შეხედე მეორე განყოფილება სუსის ნასეთკების. აბა ნახოთ. გინდა შენ თავიც ნახო? აუცილებლად როცა ვნახავ ლაივს ჩაგიწერ. აჰა. აი მეორე განყოფილება. სახელი, გვარი, დაბადების თარიღი, საცხოვრებელი ადგილი, სამუშაო ადგილი, ტელეფონის ნომერი, ავტომობილი. აკმა რა თქვა? შენ და შენ პატრონებს. იცი რამდენი კომპრომატია? იცი რამდენი კომპრომატია? რომელი გაინტერესებს? საყვარლები ხო არ გაინტერესებს? ა? შენ საყვარლები ხო რა მოყარო? აი ნახე. არ ვარ მე მართლა შენსავით ბინძური ადამიანი. თავის დროზე მეგონა ნორმალური ადამიანი და თავის დროზე მართლა მეგონა რომ რაღაცა წარმოადგენდა, მაგრამ იქ ეროვნულ მოძრაობაში, ვინც იყო მოძრაობებში და ამიმგანში, აი ესეთი ვირთხები იყვნენ. ერთულზე იყო ჩასაფრებული იმისთვის, რომ ფეხი გადაბრუნებულიყო, ესე არაკაცობები ეკეთები. ამის კაცობას ვინ უნდა ელაპარაკოს? რა უკეთებია საერთოდ? დარბისა ჭორაობს, დაჭორაობს იქეთ. არ ვიცი, ახლა ჯულუხაძე შენ მოთხოვე. რა, ბექა? რა გაინტერესებს? გინდა ბექა, აი შეხედე ეს პროგრამა, რომელიც ასევე სუსის ამბავს მოყვა. შეხედე? შეხედე ბექა? აი ახლა აქ მოუძებნოთ შენი სახელი და გვარი. ჩვენ მოუძებნით თუ არა მას. ბექა? არა, აქ ჯერ გვარი ბოდიში. ვარდოსანი. ზე? ბექა. მე თუ ვტყუი რამეს? აი ნახოთ ახლა. ეს ხო ლაივ რეჟიმია. ბექა, რომელი ხარ აქედან შენ ახლა? რომელი ბექა ვარდოსანიძე ხარ? დადები შენი ხელი თითი. ეს ხო არა ხარ? პირველი. შენ პირად ნომერიცანი? აი ბექუნა, აი ამაშია საქმე. თქვენ მთელ თქვენ ცხოვრებას ისე დაასრულებთ, აი ისე არაკაცურად დაასრულებთ, რომ თქვენ სალაივო ოთახს არც შენ, არც მურგოშია, არც მარტინენკოები, არც მახარაძე, არც ის რა ქვია იმას, ქარდავა ხო ერთი რო ყავთ კიდე, არც ის ქუჩუკი. ბიჭო, თავს დებთ რომ ეროვნულები ხართ. არც ერთს ქართულ ჯარში არ გიმსახურებია და პატრიოტები ხართ. არც ერთს. აუ, კიდე შევამოწმოთ ეს ტყუის თუ არა ეს პროგრამა, მოიცახეთ მაგას. არც ერთს ქართულ ჯარში არ გიმსახურებია. არც ერთ ომში არ მიგიღიათ მონაწილეობა. არც ერთი სისტემას არ დაპირისპირები ხართ, რომ თქვენი პრობლემა ყოფილიყო. თქვენი პრობლემა ყოფილიყო.
5 ივნის ამბები რო იყო, აი ხლა წლის თავი მოდის ამბიჭების დაკავების. კარგად გაიხსენები ხა, კარგად გაიხსენე. მთელი საქართველოდან ჩამოსული ბიჭები იქ თქვენ არავის ტყუილად უბრალოდ მეგაფონი გეკავათ ხელში და ბოდიში და გამოტყნაურდით იქ და წიოდით და კიოდით. თქვენი ხალხი არ იყო ის პრობლემისთვის მოსული ხალხი. თქვენ ვითომ ჩაუდექით სათავეში. და ხალხი მოსული გულანთებულ ხალხს ნაცების კარვები ვინც ვერ ხვდებოდა. ნაცების კარვები ააღებიათ იქ და 500 კაციო მახარაძე რო გამოვიდა. მორგოშიას გაყევითო და მორგოშიაო აბა თქვენიც ის. ის ოფისები დაარბიეს. ის კარვები აღარის. საცევი საცემი ცემეს. და ერთი მაინტერესებს, ერთი მაინტერესებს. ეს ბიჭები ყველა რო დაიჭირეს. არც ერთი თქვენთაგანი როგორ არ დააკავეს. არც ერთი თქვენთანი რატო ერთ წუთს დაანებეთ თავი პასუხი გამცეს. ხო, ხო, მაგარი ბიჭია, ხო, სადა ქვეყანას ელაპარაკება. გამეცი პასუხი შეკურდღელო. გამეცი პასუხი შეკურდღელო და სხვა კურდღლებმა. რო დავიშალეთ ყველა და ზოგი დასავლეთში წავედით. ზოგი თბილისში, ზოგი აღმოსავლეთში დარჩა. მეორე დღეს რო გამოვიდა გირჩი და თქვა, მე ვაქო ამას ვატარებო 12 საათზე იყო თუ 2 საათზე იყო. 2 საათზე იყო. სანამ ჩვენ მოვიკრიბეთ, სანამ ჩვენ შევიკრიბეთ, მთელი საქართველო და ახალია ძალიან ბევრი, ბექა გოცირიძეც აქა, მაშინ იქ იყო. სანამდე ჩამოვედით, თქვენ არც ერთი რო სახლიდან არ გამოდით და იქ რუსთაველზე არ გავდით. ასე არისო? და იქ რომ მოიკრიბა ხალხი და რომ ადგედა ტელეფონზე დარეკეს და რომ დაგირეკეს დაანებეთ თავი გამეცი პასუხი პასუხი გამეცი ბარდოსანიძე პასუხი გამეცი და რო გითხრეს ბიჭო ეს რა ხდებაო შენ და თქვენ რა უპასუხეთ ჩემი დაანონსებული აქცია არ არისო ჩემი დაანონსებული იყო 5-შიო 6-ში ჩემი დაანონსებული აქცია არ არისო ამიტომ მე არ გამოვალ და იქ ხო ტელეფონზე გაგინეს სამდა ქვეყანამ და იძულებული გახდით. მე რამდენი ხალხი რო დაინახეთ, გარეთ გამოსულიყავით და აი მე 5-6 ივნისის ბიჭებიო მიიწევთ. მე ის ბიჭები დაიჭირეს. მე ის ბიჭები დაიჭირეს. თქვენ კი მაგ აგდიხართ. ფული შეაგროვეთ 200,000. პარტიაში რა უნდა გელაპარაკოთ, ბიჭო? რა უნდა გელაპარაკოთ? ბექა არ გახსოვს მე რა შენ შემოგევლი ახლა კი ხარ ამერიკაში მარა შარშან ზუსტად ერთი წლის უკან მაგ დროს ხო ვიყავით შენ შემოგევლი ყო ეს ჩვენ თვალწინ ხდებოდა ხო ხელისგულზე ხდებოდა არ გახვიდე შეკურდღელო პასუხი გაგვეცი ახლა კი ვართ ჩვენაირი ხალხი გარწეულია შენაირი მაგარია და გულაობი არის ყო ასე მე რამეს ვიტყუები და იქ დადგმული ჯვრის ხვებით LGBT დროშა რო აქნები ეს და იქ მახარაძე და ესენ მე რო გამოჩდით ასე ხო იყო. მე რა შეკურდღელო, აი გენაცვალე ბექა, ასე იყო აგე რა, მანდილოსნებიც იყვნენ იქ და ახსოვთ ყველას ყველაფერი. მე რო წამოჯექით და ამ ხალხის გამო ფული რო ააგროვეთ და ზაქარიაშვილი რო მიიღეთ, ბიჭო, პარტიაში. ა? ბექა, როგორ იყო? ზაქარიაშვილი რო მიიღეთ პარტიაში. გამეცი ახლა პასუხი. ა? ბექა. შენ პირადი ნომერი და აა გაჩვენებ შენ ვინც ახარ ახლა ვინ მოგძებ. ბიაჯე, შენი პირადი ნომერი კი არა, თუ რაც იღარ ივანიშვილის პირადი ნომერი არაა პრობლემა. შეკურდღელო შე. აი მართლა მაინტერესებს გამეცი პასუხი ერთი ნუ უშლით ხელს რა მაგას აქ გასაცემი მაგას აქ გასაცემი პასუხი. ბექა, შენ ხო იქ იყავი? გაგვეცი ალტინფოს სახით. ჰმ? რატო დაიმალეთ მეორე დღეს კურდღლებივით? რატო ჩაიჯიბეთ ის ფული ჯიბეში და რატო დაუნიშნეთ გვერდით ისა რა ქვია? გამეცი პასუხი, შენ ხო ხარ ალტინფოს სპიკერი? ხო მაგარი ბიჭი ხარ. ჰმ?
Sad gakri. Sad gakri. Gaçvenek akhlave shen taws. Paizemul. Chemi piradi nomerio eso qolaperi tqvili. Rashi ma interesebs sheni piradi nomeri da nebismeris piradi nomeri, mara. Momeca imi sashvaleba rom teli tkveni mfarvelebis, teli susis tsoduebi. Teli susis tsoduebi chamvardno da khelshi da. Satsadi she kurdghelo modi ak. Ne, gai cursa, vici. Ne, gai cursa. E martla mai interesiv, sad zadi. Ai, ha. Ai, ai, e saris blogeri, romelsac, turme, ozdat, iată, si gamum zeri, haus. Ne, e zvaj batoni. Ai, saris, am ati susi, am ati nasetkova. A, și s-a văzut cu tmedia, s-a văzut cu tmedia, ta s-a văzut cu tmedia, ta s-a văzut cu tmedia, ta s Halchi, imi asta trebuie, ho, zot, hiu, mi-am spus, nu-ți levaru, me, ori, mi-am spus, nu-ți levaru, da. Și în ochi, Facebook, gurdi, ga, ki, do, maladec, vizi, am din aprilie, ho, hiu, am atlam, igus. Maladec, vizi, am gelihar. He, gameci, pasuhi, racmogi, hevi, imaze, sadihavi, ce-i da alt info. Sadihavi, ce-i da alt info. Ex-iunii s-a dihavit, ce-i da alt info. Gameci pasuhi ratu argamodit, arcerti. Dar ratu daunișnet, ești nadzirala. Ești nadzirala, ratu daunișnet. A, șen raici, ho? Merearo laius da vasrule. Ratu argamodit, arcerti, ratu hart, kurdghlebi. Orasia tasiru agrovet, da, zakareishvili pidarasti da unishnet, khals. Ratu aginet, 9 aprils, ratu aginebiet, 9 aprils, zviat gamsakhurdia da merab kostava, tken tu eronulebi khart, a? Gameci, pasuhi. Kho khar, shen ager, a, mtavari ideologi, ert-erti mtavari ideologi, kho khar, magati. Gameci, pasuhi. A, shen raici? Asea, vezi, arawin, arafeli, arici, tvere, gamohta, vita, partia, și cu lasu, și uzliau, mirebao, ce rașuași, uarto, tu, zuia, dida, mirabil, lanzgeso, meu, rașuași, va. Arici, așa, în zahodias. Kamala Harris, mă da, pauci. Ezi, se tignida, halho. Iseti gnida, ro? Ne rasitu, sa patra hanshi, si? Amat psihologia, hutian zevit. Meu, sa e totu, arbila para gebia, om halktanu. Vigața, soare de cavar du sa inzei, ro? Ce-i profili conda, ro? Age te buli, mera, așa și vira, ro? Ca să ies, azi migone, tot că nu am imas. Ro, la uiți, asta e, asta e, merge la iubire, s-ar ucurepta. Asta e gitcuia, bato, nu e gitcuia, bako s-a inzem tu, da, gitche tu, algera. Ia, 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 ia
მე ბექაშენ 10 წუთი ვეგისლი, იმიტომ რომ ისეთი მაღალი ინტელექტი გაქვს, რომ მაღალი ინტელექტი და მithumedes შენ კაცობა და ვაშკაცობა რო ვიცი საერთოდ რა წარმოადგენ ბექა? Ну, საერთოდ ასეთ შემთხვევაში ხო? აუ გაბრალებს. არის გითხარი ბაკურ სვანიძემ თქვა თქვა და შენი არ მჯერა და ბაკურ სვანიძის მჯერა სიმართლე გითხარ. რო იტყოდი კიდე არც ის მიგვირს. იმ შეგნების ადამიანი ხარ. წიგნი არა გაქვს წაკითხული. Jo fakti gamelci fakti pasuxi rato ar gamodit 5-shi ro iqo aktsia 6-shi rato ar gamoetkhriet sam khalkhi ar chamovida rato miecit girchebs tu tken martuli nasetkebi ara khart rato lanzghet 9 aprils zviat gamsakhurdia da merab kostava rato agrovet khalkhis imit puli da zakareishvili daunishnet advokatat rato gaaketet es rato khenit egi ო შენ იყავი შეკათამო მაშინ აი ხალხი რომ ჩვენ რომ დავბრუნდით იმიდან დასავლეთიდან და ხალხი რომ დაბრუნდა უკან აგერ ბექა გოცირიძეც იქ იყო ახლა ამერიკაშია რომ დაბრუნდა ხალხი და რომ გირჩმა რომ დაანონსა 2 საათზე რომ ჩვენო უნდა გამოვიდეთო და პარლამენტთან უნდა ჩავატაროთ აქციაო რატო არ გამოეთრიეთ არც ერთი რატო მოგასწროთ ხალხმა ჩვენ შევკრიბეთო ხა რატო მოგასწარით მე პირადად და ჩემმა ბიჭებმა ქუთაისიდან ჩამოსვლა ემაში თბილისში და მე მოეთვიეთ შენ ის მარტინენკოებს და ტელეფონზე რომ კარდაცოცხლის გინება აწყდა გუშინ ამხელა მიტინგს იძახოდი და დღეს რომელი სადახართო სანამ გირჩი და პოლიცია არ მოიყარა იქ ა ვერ გაიგე ხო ბებში კი იყა შენ მოდი მე და გააშუქე ა შეკონდა ბექა შეტაკება შეკონდა თქვენ ბიჭებს ხო Teta. Bicho, sindis namusi mainc ara gaavt. Tskhonebulma babuache maitsoda, tkma bozma trusiki saceva, tu mogas ro verapes doumdgitseb. Khandan damamrale. Ez murat ekhla tu aet kidi ak beka gotsiridze. ჩვენ ძმა უსაყვარლესი ეროვნული ნაკრების მაისურით ნათამაშები გოლიც განატანი და ერთ-ერთი უნიჭერესი ფეხბურთელი და ქართველი კაცი და ვაშკაცი კაცი ახლა ემიგრაციაში არის იძულებული წასული ახლა ალტიმფოილი კი არა გლავარი ალტიმფოილი ბექასავით იშდეს და რემონტებს აკეთებდეს სახლში ლაივებით და მანქანები შემოდიოდეს თუ ძმა ხარ ასე ხო იყო მე კიზევით კი დაგიწერა კიო და ბევრმა კიდე სადეგდეთ სადაც ჩასრულები იყავით ომი იყო თქვენ არა აი ეს ამბები არის თუ უშიშროება მარ მოგცათ ფას გადით გარეთ არ გადიხართ თუ ვინმე მე ამ დაკავებული ბიჭების ამბებზე ნუ ახლა ბიჭო თელი ცხოვრება შრომის ხალხი ვარ და გაჭირვების ხალხი ვარ თუ ადამიანმა არ იმუშავა და ოჯახი არ შეინახა რემონტს და მანქანას კი არა, ვერაფერს ვერ გააკეთებს. დაამჯდარ ხარ ამეთერებში და მათხოვრო ფული ჩამირიცხეთ. იქ უშიშროება გაძლევს ფულს, იქ ვიღაცა დაგიკვეთავს და დაიწყებ იმის, რა ქვია. პირველად გახსოვს ეს გულისთვის კეჩხუბე? გახსოვს შეუსინდისო ბიჭო? სულ პირველად. რის გამო მომივიდა კონფლიქტი შენთან? შენახული მაქვს ის სკრინიც. ანადოლიძის უკანალში რო შეძვერი. არა ბებია შენისა, ხო იცი მე ან უშიშროების ფულს იღებ. შენ ან გაჭირვებული, გაღატაკებული ემიგრანტების ფულშან და ემათხოვრები ფული დამირიცხეო. ან ადგები ასე და შეუძრები უკანალში ანადოლიძის ნაირს და გამოხდები და პერიოდულად გააპიარებ. არა ის როგორ იყო ერთი ამ დაკავებულ ბიჭებს? მეო ნემსაძეებმა ისემ ლამზღენ და მაგინენო მეო არ გავაშუქებ. მეო დათო კუტალაძის ამბავსო რავა გავაშუქებ. უშიშროების ფულზე ხარ, ვიზია და რავა ახალი ამბავი. ბექა, შენი ნაირ ნამუსიანი ბიჭი ხარ შენ. შენ რავაი კაცო ფულს. ქემაის არ ვიცოდი რა ფულის მონახარ. ქართულ მარში რო გეკითხა, იქ იყავი და ხელფასო არ გადაიხდიდან არ მოდიოდი.
ერთადერთი ოპერატორულად ბრიგადზე მიდა დააგდეთ ეშობელძაღლიო ერთიო და მიეცით ფულიო და მიეცით ერთი ოპერატორად მაინც ყავდეს იმიტომ რომ ჩვენ თუ ყველა ვიყავით დაჯახებული ვიყავით პოლიციასთან და მიდიოდა ჭიდაობა ძიძგილაობა და აი ეს კიდე წამოპლაკული იყო ასე ბექა მაგბიჭები როგორ ეცოდება მაგბიჭები ძმა ვარიან ციხეში და აი ვარდუსანიძე აგერა წამოპლაკული და აგერ დიდი ეროვნული კაცი და ხო ხედავ რა ერთს აი ესა ხალხმა ტვინი თუ არ გაანძრია და თუ ვერ ისწავლა რომ აი ესეთი კურდღენი რაიო ეაზბოდიალოს აი შე ლუზერო კაციშვილი მთელი ქოცების ტელევიზია რომ გებრძოლდათ მე ქოცების ტელევიზია მე დაარსებიდან მებრძოდა მე მერე? ჰა? 500 ლარი ტელეფონისთვის მოგცე? არ ვიცი, მაგი ახლა რამდენი მოგცა, მაგი სანდრო ბრეგაძეს კითხე. ა, ლაივის გასუქება 500 ლარი ჯდებოდა შენი საშუალებით? აბა რა ვიცი, ეროვნული ვარო და სამშობლო მიყვარსო და მიწის გაყიდვის წინააღმდეგი ვარო და უანგაროთ ვარო და ასე ვარო და ისე მე რაღაცა იმიდან სვანეთიდან ჩამოსული, ჩამოთრეული, რაღაცა გოდრით ქირით ცხოვრობდი, მუშაობდი და აქციებზე დავდიოდი და ვიბრძოდი და შენ 500 ლარს თუ არ მოგცემდნენ, აქციაზე არ გადიოდი? არ იყო მნიშვნელოვანი საინფორმაციო ომის გაშუქება, ხო? არა, ფული ჭირდებოდა ამას ყველაფერში, მართალი ხო შენ? ა, ჩეკიც გააქვს შეგენაც. აი და ტელეფონი იყიდე, ხო? შენ მოგიყვდა ჩემით. შენ რო არ ყავდე საქართველოს, ბექად დაიღუპებოდა მთელი სამშობლო. პასუხი გამეცი. რატო შეძვერით ხუთის მერე ლაკორიაში და გარეთ რატო არ გამოყავით თავი? რატო არ მეთხრია იქანე სანამ ლანძღვაგინება არ დაგიწყო ხალხმა და იმ დაკავებული ბიჭების იმის გაშუქება რატო არ გააკეთე? აიო ახო, ნუ მე ვიცი ბექა, შენ ტელეფონი თუ არ გააშუქებდა ლაივს 500 ლარში. ეს ტელეფონი ვერ გააშუქებდა. აი ეს დიდი ეროვნული, აი ხე შეაფასეთ ახლა ეს. ლაივის ჩაწერაში ითხოვდა 500 ლარს. გაჩერდი, გაჩერდი, შეკურდღელო. ლაივის ჩასაწერად კი არ უნდა ყოფილიყავი 6-ში, ხალხი რო ჩამოვიდა რაიონებიდან, იქ უნდა გდებულიყავი. შენს და ის დანარჩენი კურდღლებით ტელევიზიაში რო არიან და ტკლიკ-ტკლიკ-ტკლიკ ისმენს რო არაფერს არაკეთებენ 2 საათზე რო გირჩმა დაანონს აქცია და 7 საათზე 8 საათზე სანამ ლანძღვაგინება არ დაგიწყოთ ხალხმა რო არ გამოადგით ფეხი იქედან იქ უნდა გდებულიყავით იქ წინადღის დადგმულ ჯვართან ბექა შენ რანაირი ბიჭი ხარ იცი შენ დღეს საინფორმაციო ომის მამა ხარ ხვალ ომი რო დაიწყება ხვალ არმიის გენერალი ხარ. ზეგ ეკონომიკა იცი. მას ზეგ ვირუსოლოგი ხარ. მას ზეგის მერე ეს რა ქვია, რაღაცა კიდევ მოხდება რა იქ თემაში და დაიწყება. მერე აბორტზე რო წავა ლაპარაკი, აბორტიც ეცოდინება, აკეთებს რა. ვის უნდა შეურიდე ქალბატონანაირა ამ გაჭირვებულთან სალაპარაკო რამა? რამაკ აი ამ დონის ადამიანთან ხა ნახეთ რეებს წერს რამაკ არაჯანსაღი ურთიერთობებით როგორ შეიძლება რაიმე ერთობა დადგეს აი ფულს ვარ მიცემ არც იმასის ამ და არც იმას მალადეც ბექა შენი პატრიოტიზმი შენი ვაჟკაცობა ყველაფერი ასე აი ესა ფაქტები სამწუხარო შენ თუ შენში თუ რამე კაცური არსებობს როცა ჩამოვალ ბექა ხო როცა ჩამოვალ ჯერ ავიც რომ ეს სვანერთან მეპატიჟები საქმის გასარჩევ ტარიულნიან თან თუ ვისთან წინას არ ვიცოდება ეს ჰა ტარიულნიან თან მეპატიჟები საქმის გასარჩევ ხა ჰა შე გაჭირვებულო შე ღთის გლახა შე მართლა ჰმ აი ესაა ხალხო რა
აი ჩვენო როგორ აი ეს ორღობე, ეს ორღობე დაკავებულ ბიჭებს ამადლი და გაშუქებას. მე ამათ მოურღობებმა ჩვენო ბიჭი აგერო ჩვენ რო დაგვიჭირეს მაშინ იმაზე რა ქვია დიდგორობაზე. ჩვენ ტელევიზიაშია ნემსაძე თვაო როგორ გავაშუქებთო მაგას რემონტში გვაქვს. ერეო როგორო აი საინფორმაციო ომს აწარმოებს კაცო აგერ კაცი ვის რა ჩემ ფეხებად უნდა ბექაევარ დუსაინძე შენი ან შენი ბუტკატე თქვენი ორღობის ბუტკა ტელევიზიის გაშუქება ბიჭო დაწყებული ხა ვისაც აინტერესებს და ნახე როდესაც რეალური საქმეს ეხებოდა საქმე შემე ორღობესთან ვინ მოვა საერთოდ ჩალაპარაკო დაწყებული რასია ერთმა, რასია 24-მ, ნტვ-მ, რომელსაც 500 მილიონზე მეტი მაყურებელი აქვს, ჩამთვალა საჭიროდ, რომ მოვეძებნა რუსეთიდან მოსულიყო და ჩაეწერა ინტერვიუ. როდესაც ვიყავი გადაცემებში და ტელევიზიაში კიდე, თუ ვინმე დამეყენეს წინ სევდიები, მევდიები და ასე შემდეგ. ხო? ისე გაიქცა ყუდამოძიებული აი როგორც შენ გარდიხარ. შენ ახლა კიდევ ერთხელ გეუბნები, შენ მარტინენკო, მორგოშია, ახარაძე, ქარდავა, ბიჭო, რომელიმე ერთი თქვენ ცხოვრების ერთ წელი გამაგვაყოთ ჯარში ემსახურათ. ომში მიგეღოთ მონაწილეობა. რამე გაგეკეთებიათ უანგაროდ. ბიჭები დაიჭირენ. თქვენ რო გეკითხათ კაცს, აა მიდით ასე მოუწოდებით საქვეყნოდ. თქვენ არაფერ შვაში არ ახართ, ბიჭები და სიჯერია. თქვენ რა შვაში ხართ? აგარი ეროვნულები ხართ რა. აი, მიდით ხალხო, მოусმინეთ. ბექას აუცილებლად უნდა მოусმინოთ ბექას. იქ არ იყავი, აქ არ იყავი, შეკურდღელო შე. ექვსში რო გამოდი და გამოძუნკალდი და გავაშუქეო ხალხი რო ჩამოვიდაო ხალხი რო რაიონებიდან ჩამოვიდა რო საქართველოს გეიპარადი არ ჩატარებულიყო და თბილისში არაფერი ჩატარებულიყო იქ რო ეგდე რა ქვია ზაჰესიდან იმამდე ორ საათი ვერ გადი შენ მარტინენკო მახარაძე და ეგენი ვერ გადით რო დაიკავებიათ თიკაობა რუსთაველის რომელი ვერ ხო თუ ტაქსის ფული არ ქონდა იქნება ვერც გაგიგიათ. აი ეს ახარ თქვენ და ესა თქვენი ყალბი მოძრაობა. თქვენ გაფინანსებთ სუსი ზუსტად ნუგზარ ფოფხაძე, გიხდით ფულს, რომ ასეთი ფსევდო ყალბი ეროვნულები იყოთ, თქვენი ბიოგრაფიით დაწყებული, დამთავრებული ყველაფრამდე და ასე შემდეგ რა. მეტა თქვენ იყოთ ხალხი და მე ვიყო გლახა რა. მეტა მართლა მე ვიყო ყველაზე ცუდი ქართველი. თანდგარ ხარ აგერ და ხანვის ეყიყინები, ხარას ეყიყინები და კაცობაზე ლაპარაკობ შეუბედო. წაცად რა რა. ატო იბანძებ თავს. აცეთ კითხვაზე პასუხი შენ არ გაგაჩნია. როგორც კაცს კაცზე მოთხოვნის პასუხი არ გაგაჩნია. მე ვარ ცილის მწამებელი არარაობა. აი ეს ამათი სახე, რეალური სახე. ეკითხები აგერ იაგო და პასუხს ვერ წერს. ზაჰესიდან არა ის ჭორებს რომ ზაჰესიდან ვერ გავიდა რუსთაველამდე და ისინი დანარჩენებს ვერ გავიდნენ იმენა საბურთალოდან დაიმენა რუსთაველამდე და ქუთაისიდან ჩავასწარით და მერე გამოჩნდა ბექავარდოსანიძე 500 ლარიანი მობილური ტელეფონით ლაივი გააშუქა თუ რა ხდებოდა. აი ასე ებრძვის ეს ბიჭი და ასე იცავს ეროვნულ კონსერვატიულ ძალებს. თუ ტაქსის ფული არ ქონდა ვერ ხვი შეუბედურო ჩაგირიცხავდი.
ამ კატეგორიას, აი ამ დონის ადამიანებთან აგაქვთ საქმე ხალხო? ა ეს ხალხი არიან ადამიანები, რომლებსაც რომ კითხო, ქართული ეროვნული მოძრაობა, ახალგაზრდები, სახე ქართული ეროვნული ახალ. აი ესეთი მარგინალები, აი ესეთი არაკაცები, აი როგორც აი ხლა ეს არის, ეს არსება არის. გელაპარაკებიან, რომ ბედნიერი საქართველო უნდა შექმნა. აი ბიჭი ხარ ბექა. კარგი ბიჭი ხარ ბექა. შენ გენაცო. რო ჩამოვალ. რო ჩამოვალ. რო დაგინგრებ ცხვირ პირს. შენი კივილი უნდა ესმოდეს ზევით, ზემოსვანეში უნდა ესმოდეს შენი კივილი, იმ შენი ლანძღვაგინების გულისთვის. ასე არაკაცურად რომ იქცევი. ეხა გამოხდება ეს არაკაცი და ხვალ რას დაწერს, იცი? რომ ეს თურმე არაფერ შუაში არ იყოს, სხვა ვიღაცა წერდა ბექა ვარდოსანიძის სახელით. ეს იქნება. შეცვლი კაცო, შეცვლი, შეცვლი, ამ გაჭირვებული ხალხის ფული თაპარასიზა მაგრამ მაინც ვინჩენ ფულს გიგზავნის იმისთვის რომ Google Translate-ით თარგმნილი ასვენიო ეთერში ტვიტისა და აქ იმას თავში. რა პედოფილების ამბავი, სათქვი პედოფილები კაცო. ბრიგაძე გააგდო ბექა ვარდოსანიძე ქართული მარშიდან იმიტომ რომ გაიგო რომ ეს იყო არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის პიროვნება. აგერ წერია სუსის კრებსებში. პედოფილი არ არის იქ დაწერილი. არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანი. ამოარტყა პანგური და გააგდო მარშიდან. არ მითქვია პედოფილია. აა შენ წავხედე ხო ალბათ იმიტომ არ გადი ზაჰესიდან რუსთაველზე შენი საბრატია უნდა შეკრებილიყო იქ და ბალიში კონდი შინაგანად ხო? ხო ხო ბექა ბექა მაგის შენ და ბრიგაძე მაგვიეთ ერთმანეთში მე რასაც ხედავდი იქ ის თქვი ერთი ის თქვი ის თქვი ის თქვი ერთი ის ფაშისტები რო კლავდნენ და გადაგარჩნენ ეს ის მოყევი, ის გააღე პირი. ის თუ ის ერთი რო გადაგარჩინეთ და არ იყავი გადასარჩენი, შემართლა არა გადასარჩენი და გასაზრდი. ამას 10 წუთი ვერ უძლებდი და ახლა ყოველ წამში რაც ხერს წერს. ეგე რა, სანდრო ბრეგაძე, ეგე რა ხარ შენ თუ კაცი ხარ მოთხოვებას ყურე. შენ იმნაირი შავი ბრილიანტი ხარ, ბექა ვინ გაგაგდებდა? ხო, სუსის ნაჭღობნებში წერია. იმ სუსის ნაჭღობნებში ყველაფერი წერია თქვენზე. ყველაფერი წერია. შენ რო სისტემას ეჯახებოდე ბიჭო და მორგოშიას რომელსაც ერთი შვილი ბრიგაძეს მოანათლია, მეორე კვიციანს მოანათლია, მესამე დინარაძეს მოანათლია, მეოთხე კოდუას მოანათლია, მეხუთე ეს არ ვიცი ვის, ერთმა გაუზარდო შვილები და ბედნიერად და ჯანმრთელად მოყოფოს. აი ესეთი კაცი რომელიც ირაკლი ზაქარიაშვილის ვერელებით ოფიციალურ მეტრაკეს და გირგვლიანების ლეშის გვამის მჭამელს უკაცრა პარტიაში და 9 აპრილს და გამოყავთ ეს ბიონაგავი და ალანძღიებ ზვიაც და მერავს. მე გამოდიხარ და ლაპარაკობ. გამოდიხარ და ლაპარაკობ, რომ ეროვნული ხა? ეროვნული კი არა ხარ, ყოეროვნული ხარ, ძი. აჩვენე მე შენ პირადობის მოწმობა.
შენ პირადი ნომრები, შენ არის ბექავარდოსანიძე, მარტო არაა საქართველოში. შენი ამოგეცნო იქ. რაში მაინტერესებს ახლა შენ პირადობის მოწმობის ნომერი შენ კონდეს და მშვიდობაში მოიხმარე. დაბადებიდან გაქვთა სიკვდილამდე გეკნები. აი ეს მეტი რო არა გაქვს სათქმელში, უბედურში, უთხეულოში. ვერ დაუდგენია დაბა. საცოდავია ხალხო, აი შეხედე და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ აი მასა შემოვა და ნახოს ადრე თუ გვიან ეს ლაივი, რას წარმოადგენს ეს ვაჟ ბატონო. ა ვერიცანი არაუშავს. არაუშავს, აწიც. ხო, 75000 გამოუწერი თუ ყავს ბექა. აში ხარ კაცი. 75000 გამომწერი თუ არა ყავს, ვაუ, ვაფშე ადამიანი არ ახარ. აი ესეთი ჭორიკანა. არა კაცები, აი ეს ჭორიკანა არა კაცები. გამოდიან. ჩენერებს ლანძღავენ, აგინებენ, აფურთხებენ და თვითონ ძახიან ეროვნული ვარ. აუცილებლად გამოიყენ ბექაშენ ცენა. აუცილებლად. აუცილებლად. აი ეგ არის მეგობრებო რა. აი ეგ არის ეს ქათამი, ეს უთავმოყარეობა ახლა. კაცის რომელსაც აი ასეთი აი წარმოიდგინეთ კაცის ფსიქოლოგია, რომელიც კაცი კაცს ელაპარაკება და დააკვირდით ამის ბოდუას აკრადა წერს. კი კაცი უნდა იყოს. სამშობლოს მცველი, ოჯახის ღირსების დამცველი, საკუთარი ღირსების დამცველი. აი ინსტაგრამზე დაუცვები, უნდა დაიცვი. ამ უნდა გადაარჩინოს ქვეყანა. ვერც ერთ კითხვაზე პასუხს ვერ იძლევა. გამეცი ბექა კიდე ერთხელ პასუხი. რატო არ გამოეთხრიე 6-ში, როდესაც გირჩი იყრიდებოდა რუსთაველზე. გამეცი პასუხი. და რატო მოეთხრია, მაშინ როცა ჩვენ ქუთაისიდან ჩამოვედით. ელემენტარული კითხვა. გაიხარეთ, მოვალ. აი ამ ქათმოსანიძეს და ამ ა სამი ლაივი ჩაწერე. აუ შემოგევრ სამი ლაივს აჩაწერე ბექა რუსთაველზე, ხო? რომელსაც ძმა? რატო არ მიეთხრიეთ იქ და რატო არ შეუშალეთ ხელი? იმიტომ რომ უშიშროება მოგცათ ეს დავალება. ხალხი როდესაც მოვიდოდა, უნდა გამოგეყენებიათ ეს მასა და ნაცების კარავი უნდა აშლილიათ. ეს ერთი. მეორე. აი ის LGBT-ების ოფისი უნდა დარბეულიყო. და მაგ ფორმით და ბიჭები უნდა დაჭერილიყო და თქვენ უნდა ყოფილიყავით მშრალზე. და მეორე დღეს აი ამ ქათმებს უნდა ჩაეტარებიათ მიტინგი. იმიტომ რომ ეთქვათ, რომ საქართველოსი დემოკრატია. ეგე ბექა ვარდოსანიძეს ვინ შეეხება? ეკა ხო სოციალური ქსელის мама. ცოდვა ხარ, ცოდვა ბიზია, ცოდვა და ღმერთმა გიშველოს, აზრზე მოგიყვანოს. მართლა მეცოდები. მარტო შენ კი არ მეცოდები. აი ყველა მეცოდებით, აი ადუში მეცოდებით ყველა რა. აი ყველა მეცოდებით. სათითაულოდ მეცოდებით ის ყველა. შენს მეცოდები, ბექა. აი ეს მთელი თქვენი ალტინფოს მეცოდება. აბსოლუტურად ყველა მეცოდებით რა. იმიტომ რომ არ შეიძლება იცი ადამიანურად რო გითხრა, რომ აი ეგეთი პიტალო არ შეიძლება კაცი იყოს.
არ შეიძლება, იცი, კაცი ხარ, მაინც ახლა კაც რაღაცა სიშტერე. მომენტ შეიძლება, მომენტ შეიძლება შეეფერებოდეს, იმიტომ რომ მაინც ქალია და მაინც ხარ. თუ კაცი რომ ამერი პიტალო იქნები ახლა შენ რო ხარ. შენი რგლივ რო სიტუაცია ტრიალებს, ხო? ხო? რა უნდა დაგაბ, მე რა უნდა დაგაბრალო? კაცი ცხოვრებაში არ გიმუშავია, არაფერს არ აკეთებ და ლაივების წერისმეც არაფერს არ აკეთებ. შედალოცილო ადამიანო და ხან მანქანა ვიყიდეო და ხან რემონტი გავ, როგორ ცხოვრობ? სახში ნამუშევარი რითი შეგაკ? აი მართლა მაინტერესებს. თავს როგორ ირჩენ? მე ვერ ვნახე ასეთი მეთოდებით, რომ პატრიოტიზმში და იმაში რაღაცა შეიძლება კაცურად ან რაღაცა ყოფილიყო, კაცური სამსახური ყოფილიყო. მათხოვარი ხარ, აი ჩვეულებრივი მათხოვარი ხარ, ბექა, იმიტომ რომ შენაერმა მათხოვრებმა, ხო? შენაერმა მათხოვრებმა გაამარგინალეს ეროვნული ფრონტი. აი ამაში არის საქმე და აი ამაში არის უბედურება რა. რო შენ რო კითხოს ადამიანმა, ხო? მართლა სისტემას ეწინააღმდეგები და მაგარი ბიჭი ხარ. ჩამოვალ ძმაო, ჩამოვალ საფრანგეთში და გინახულებ. ახლა ამ ქათმოსანას რო კითხო, მე უკვე საფრანგეთში ვარ და ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ თავშესაფარი მივიღო. ამას იმიტომ ვაკეთებ. აგერ როგორ ჩანს ის, რა ქვია, ბექა, როგორ ჩანს ასე? რა ცოტა მაყურებელი მყავს? რამდენი ხანია ახლა გელოდები და პასუხს ველოდები რა. აი ესეთი არაადეკვატური, აი ასეთი არაკაცური, აი ასეთი რაღაცა დედლური დამოკიდებულება, სიმართლე გითხრა, ხო? პირადად შენ რო გაგაჩნია და მაქრო ვითომ ეროვნულობაზე თავს დებენ სასტავები, რომ ჩამოგითვალეთ თქვენი ბიოგრაფიული კრიტერიუმები. მართლა მაინტერესებს რა. მიდი ახლა მერე და ამოჭერი ეგი და აწყვე ლაივი. დედა ერმილე მეგი მითხრა, დედა ერმილე მეგი მითხრა, ეს როგორ მითხრა, ის როგორ მითხრა, კაროჩე, ეს როგორ გაგვა მარგინალა, მაგას არავინ არ უსმენს და ეიწყი ახლა ეს. ნანგული მწყდება რა, ჩემ უბედურ ქვეყანას ეხება ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, შენ რო ჩემზე კაი თქვა, მაშინ თავი მექნება მო შენ და საერთოდ ალტინფო სასტავმა ჩემზე კაი რო ილაპარაკოთ, დარწმუნებული ვიყავი, გადავტენი რაღაც და მოვიკლავ თავს ემიგრაციაში, სამშობლოში საერთოდ არ დავბრუნდები რა. თქვენ რო ჩემზე კაი თქვა. ისე რა მიკვირს, იცი? აი მართლა რა მიკვირს? ნუ სინდისი მაინც არ გაწუხებთ? სინდისი მაინც არ გაწუხებთ? ელემენტარული კითხვა რო დავს, აი ამ ბიჭების ხარზე ცხოვრობთ. მისი მათი ნაშრომი ფულით, ხალხის გამოგზავნილი ფულით თქვენ საქმეებს იწყობთ?
ზაქარიაშვილს უქირავებთ, პიდარასს უქირავებთ ადამიანს, რომელიც არის უშიშროების ოფიციალური ნასეთკა. გამოდიხართ აქეთ და თავს ამადელით ხალხს რა, რომ აი ბექარამდეს წვალობს. აი ეგ თქვენი ჭირი უნდა მოცილდეს რა, მაგრამ ნუგზარია ფოფხაძე, იმნაირი სასტავი შექმნათ რა საქართველოში. აი ისეთი სასტავი შექმნათ ხო საერთოდ, რომ თქვენ აი ის კი მოკვდება, მიაკვდება ძაღლებია 85 წელს გადაცილებულია, მე მგონია აზრობია სული, მაგრამ თქვენ მან დაუშვებს რომ დატოვებს. ა აგერა ბატონი ბექა და აიცი ჯო გამაგები ლუზერი რა უბედურება, ლუზერი რას ნიშნავს გამაგები ერთი არ მესმის, მაგდენ მაგხელა განათლებული არა ვარ, შე რო ხარ ისა, რა ქვია ბექა, მე წიგნებს უფრო ვკითხულობ ვიდრე რუსთავი ორსუსმენ და არ ვიცი ეს ლუზერი რა არის. ეროვნულები უნდა გაერთიანდეთ საერთოდ. ეხლა რა გეგმები გაქვთ? აა, მადლობა ქალბატონო ნანა. ანუ ხელმოცარული ვარ და უარგისი. კი, ხელმოცარული და უარგისი ვარ. ნათალია კაც, მე ჩემ ქვეყანაში აა ესე ქათმოსანიძესავით ფული ვერ ვიშოვე და არ ვიშოვე და დებილი ვარ საერთოდ, ეს რაღაცა არ შემიძლია და წამოვედი აგერ ხან ბარი მიგავია ხელში, ხან ბარგალკა, ხან რაღაცა და ამით. აი სამაგეროთ, აი საქართველოში აი ესეთი ხალხია წარმატებული, რანაც ბექუნა. კი, ზუსტად თამაზ, აი ეს ნაბოზარი ფოფხაძე არის დღეს იდეოლოგი, აი ამათი. აი ამათი. ამათი იდეოლოგი არის. ზუსტად ეგ ნაძირალა რა, რომ იცოდეთ. აცალეთ კაცო მოუსმენს გამოაჩინოს აი. აჰ, ვანიკო, შენ შემოერთებულ ხარ. ბატონი ბექა არის, კავშირზე უთხარი 1-2 სმეშნოი სიტყვა. შენ მე მგონი დაბლოკილი ყავხარ. არ აუნდა ამდენი ხანი ზია ეხლა და იწერს ამ ყველაფერს. ვინ იყო ბექა? იყო 6-ში იქ და ღირსეულად იქცეოდა. რაში იქცეოდა ღირსეულად? რაში იქცეოდა ღირსეულად და რაში იქცეოდნენ ეგენი საერთოდ ღირსეულად? ერთი რომელიც ეს პასუხი გამეცდი. რაში იქცეოდნენ თბილისში ეგდენ ეგერ და იმედან ზაჰესიდან იმამდე არ გავიდნენ, სანამ გირჩმა და იმან არ დაეკავა მოედანი, ქუთაისიდან ჩამოასწარით, საღამოს 6 საათი იყო რო ჩამოვედით. და მერე გამოძვრენ, საიდან ვინ საიდან გამოძვრა და დაიწყო იმგენის ლაივების წერა და ასე შემდეგ. ღირსეული, ასე ძახით ღირსეული ყოფნას. მივიდა იქ ხალხი რო ჩამოვიდა სამსხვერპლოზე და იმასთან, რა ქვია, ხალხმა თავი გაწირა და ესენი იდგნენ და იმას, რა ქვია, ჯეგიო ჩემი აქციაო საერთოდ არაო.
ამას ეძახი დღისეულ ყოფნას? Ai gameți pasuri. Vin ce mi pe hebi hart, ai romile ce adam sunt hule bagat, pe cum se mai. Bite, bite, ce se zi anda, tu când ade hart, ai mă să cum au, e carmo al me, e carmo al me, imit oro, imit oarmo al ro, ეს ნემსაძეებს ჩემზე ნაგინები აქვს და მე ბიჭების 5-6-ში დაკავებული ბიჭების იმას რა ქვია არ გავაშუქე. ასე არ ყოშე კურდღელო, ასე არ წერდი? ჰა? თუ ახლა ისიც თქვა რომ არ არისო ეს ასე. Ce ragin de ertu vina khali, te amus ra pretenzia ak ra. Khoda rato mi vida, mere tbilisi mchkhovrebi adamiani, girchis da anonsebus, kheli rato ar sheushala. Rato ar sheushalet, vins ik iqavit. Da rato movasarit, chven chamosla, Kutaisidan da rayonebidan. Da sanam dedis gineba ar tsavida, ek chveni aktsia arao, tavi ar gamouqvi, aravis. Ha? Marta mă interesează. Ei, mi-te rog, ari, cu tine nisac, mi-e bizico, magi. Mosul ihalchis, izgamoi, când ești muhte, uitam, tu când ragați să dai gimet, da, gagete. Da, mere pe hebze dai gimet, e halchis. Eroce dau brundevi, ho, vei ca și unda dagingriot, sper pe lec atsurat. Dar laibi unda ceagiți eromere. Ce catamuș, ei. Iar uite și în vina har sa e tot asa de gaui, magra mega obnevic ide erthe. Cu tivni stratic mohda. Da, e cu siro de sa dilas gamovi da girci da. Ce nu ar to ako da e croi bricebo da, da gans mega bonie ca o bareu scalci da. Ce nu ar to am acțiis motave bio. Te ești mag acțiis motave bio, arăvini cu sa halhu proteste. Da, hutasi kaci ixadit da, e sa se iso. Rodanon sa gircima. Or saatse, ce nu, ce vicri bebi tu, sa gamoso, e cu saatse, uiko. Rustavelze, Rustavelis Ranomerji. Chuen, mogastarit, chamosla, raionebidan. Rodesa, chamovedit, ma, carcerti, altimpos, egrețo de vul, lideri, cariu. Da, ca ik mokrebili halchevi, ca uita, bice, madmina, dareken, ratu arahartu. Ega acția, chuen, eu, da, nu se vul, iar auda, armul divartu. Pehebze, idio. Da, i-a crut avida, lanzgua gineba, dedis gineba, da, se șem, deg mere gamoieti, în sahli, da, bare ori, da, mere movidri. Da, mere hutui, da, e cu sacția. Da, mere a egnazira, la zusta, da, e beca catmosanize. Hals, dacă au ebuli bice, bis gașu keba, sa matli, da, mem conda, da, debuli, mă imoțeris video. Gamo mi vida, eronule. Da, ți-hra prins. Da, 9 aprilie.
სამი ლაივი ჩაუწერია ბიჭს. ამის აქ ხომ არ ლაივების ერა. ამის აქ ხომ არ ლაივების ერა. შეარარაობა და შემართლა ქათამოვო, მისმინია, ეგ რატო არ მიეთრიე გირჩმარო და ანუსა იქ? რატო არ შეუშალე ხელი შეკურდღელო? რატო არ შეუშალე ხელი? შენ დაალტიფო, რატო არ მიეთრიეთ იქ? რატო არ მიდით? რატო არ დაიკავეთ მოედანი პოლიციის მისვლამდე? გამეცი პასუხი, შესირო, რატო ქენი ასე? ინახარ ბიჭო, შენთან რა მაქვს ელაპარაკო, ვისაც ველაპარაკები, გამცეს პასუხი. აჰა, რა ვქნა ხა პოლონეთიდან გირეკო, აგერ ახარ და თქვი თუ რამის თქმა მინდა. გამეცი პასუხი, შეპიტალო, შე? რაზე უნდა გამცე პასუხი? რაზე უნდა გამცე პასუხი? შენ გეი პარადით რო ტარდებოდეს, დადგები და კი არ შეეწინააღმდეგე ლაივს ჩაწერ. აი ეს კაცი ხარ, შე? იქ იყო ბექა გოცირიძეც და იქ იყო კიდე ბარეური და ბევრი იყო. და მე რადეკით და პიდარასტი ირაკლი ზაქარიაშვილი დაუნიშნეთ იმას, რა ქვია? პასუხი გამეცი, რატო არ მოენძრია იქ, რატო არ შეეწინააღმდეგე, შე სირო, შე? აი ეს ახარ თელეისა, რა ქვია? გმირები. ნუ 5-6 ივნისი რო იძახით ახლა და მერე კიდე 7-ში საერთოდ მიკროფონზე, მიკროფონთან ვინმე არ მივიდესო და კუტალაძე რო იყო მოსული, ხან კუტალაძემ სამ ყარდა ცოცხლის გინება არატეხა. გამოვა მაგ ბიჭი და თავისათქმეს იტყვის კიდე ძალკე. როგორც კი დაინახეთ, ერმილე იყო და კუტალაძე იყო და კიდე რამოდენიმე ბიჭი იყო, აქცია დაასრულეთ და ეს მუხტი წაიღეთ სახში. რადგანაც ტექნიკა იყო თქვენი, მიკროფონი იყო თქვენი. შე ქათამო, შენ შეკო კაცური არაფერი არა. და საერთოდ თქვენში აი ეს ვინც ბირთვი ხართ. და ჩანს თქვენი ბიოგრაფიიდან ვინც ახართ. შენ კიდე ფსიქოტიპი ხარ, რომ მე იქ ვიყავი, ხო იქნები ახ გეი პარადის რო ჩატარდეს თბილისში და ეგავე ფიმა smartphones და დადგები და ვაიმე ღმერთო, ტარდება გეი პარადი საქართველოში. აა ამას გააკეთ. ეს ახ შენ. აი ეს ახ შენ. კეთინო ქათმოსანიძე. ნუ ჩვენ ამთავრდა. გავიღალი ხალხო, ამ რეგვენთან ლაპარაკის თავი არ ამა. მერე შესირო თუ იქ დაღამებული იყო და იქ იყავი, რატო არ შეეწინააღმდეგე, რატო არ დადეგი იმ ჯვართან წინადღეს რო დავდგით ვიდეო, რატო არ შეეწინააღმდეგე გირჩები და ეგენ რომ მივიდნენ? რატო არ ქენი შეპიტალო? ნაცებს რა უნდა უხაროდეს ნაცებისა ქათმოსანიძე? მათი გოგოა. კაი ბექა, დამშვიდი ერთი წუთი რა, ვის რა უნდა აინტერესებდეს, აგერ ვეკითხები და მორჩა. აი ახლა ეს სირი სადმე, ანუ ომში ძავა ქვეყნის გულისთვის. საკუთარი სიტყვიდან 9 ჯერ გარბის, საკუთარი ღირსებიდან 9 ჯერ გარბის, საკუთარი შეგნებიდან ყველაფრიდან და ეგა. დაახვიე მაგ პასუხი ბატონო ბექავარდოსანიძე და უკანალში გაიკეთე. აი ეს იქნება ბოლოში. დი ნახვი. აი ესაა ჩემი პასუხი ბოლო. შენც და შენაირმა ეროვნულებმაც. შო, ნახვი აქედან და მოცილდი, მე ძერ არ შემოხვიდე. კიდე ერთხელ გაიგო ხალხმა რა პიტალოც ახარ და რასაც წარმოადგენ. შო. არ ვიცი, შოთა ტარიელონიანთან მიბარებს ალბათ, რომ ჩამოვალ ავიდეთ ერთი კაცო გამოსულია ტარიელონიანი და დევილაპარაკოთ იქან და გაგვირჩევს ალბათ საქმეს. იცის ბექა, სადაც მიბარებს, არ ვიცი. ირაკლი ძმაო, ვინც მოგვიანებით მოვიდა მაღაზია, არ არის ძმაო საქმე. როდესაც ხარ პოლიტიკური პარტია, როდესაც ხარ ძალა, რომელიც ამბობ, რომ 5 ივნის მე გავმართე ეს აქცია, რომ მე ავიღე პასუხისმგებლობა 5 ივნის იქ რაც მოხდა და როდესაც 12 პირველ საათზე გამოდის გირჩი და ამბობს, რომ გუშინ თქვენ რო ეს ჩაატარეთ, დღეს მე გამოვალ და იქ ჩავატარებ
და ჩვენ წასული ვარ, მე ყანას თოხნიდი საერთო სოფელში. გამოდი შედალოცვილო, ჩაწერე ერთი ლაივი მან, ჩაწერე გუშინ ვინც ვიყავით მოვიკრიბოთ. ხალხი თუნდაც მე მჯერა რომ შენს მოხვიდოდი იქ, როცა გაიგებდი მაგამ ბავშვს და როდესაც ხალხი მოვიდა, მოიკრიბა და ეს სპიტალოები, აი ეს სპიტალო, ეს ქათმოსანიძე და ის კიდე ის ალტინფო სპიტალოები. შემძრალები რო იყვნენ სოროში. ურეკავს ხალხი, ბიჭო, სადა ხარ თუ გუშინო ხო, აი პიდარასტებს დაამგესო და დავდევდითო მთელი ქალაქიო. ახლა ვაგერიკრის ყველა თავსა თქვენ სადა ხარ? მაგეთ ჩემი დაანონსებული აქციაო არაო. მე არ მაინტერესებს რომ მაგიო რა იქნება. წავიდა მე რე იქ ლანძღვა გინება არ ცოცხლის აქეთ იქით და მე რე მოძუნკალდნენ. რო დაინახენ რომ ხალხი გაბრაზებული იყო და იქ. რატო? უშიშროება არ მიცა უფლება. უშიშროებას აწყობდა რომ ამას, აი ამ პიტალო ჯგუფს ამდგარიყო. ის კარვები იქ რაც იყო, იქ ხო გახსოვთ ის ნაცების კარვები იყო, ის აეყარა ხალხის ხელით. მე რე დაერბევინებივათ, ის ბიჭები ციხეში გაეშვათ. ამათვის ეთქვა, თქვენ მოთავეები ხართ, ეხლა რაფერად ჩვენ გეტყვით, ისე თუ არ გააკეთებთ, გაგთხრით ციხეში ძალიან ბლომად. და ამათ ყველა ესენი ვერბოუკაში არიან, ეს ქათმოსანიძის ჩათვლით. ხო და მეორე დღეს კიდე გუშინ ხო იყო თქვენი ბუინი? ახლა უნდა იბუინოს LGBT-ებმა. ეს გააკეთეს. პოლიციის კორდონს ჰქონდა გადაკეტილი ბექა 4 საათისთვის იქაობა. და 2 საათზე რომ ისულიყავით 50 კაცი და დამდგარიყავით ჯუართან, ვერც გირჩი მოვიდოდა, ვერც შმირჩი და ვერც პოლიცია. მაგრამ ეს იყო თქვენთან შეთანხმებული, თქვენთან იყო ყველაფერი კუდი გადაფსკნილი და ასე მოხდა ტყულა მოატყუეთ ხალხს. მე შეპიტალო კიდე შენ ხალხს იმას ამადლიდი, რომ მე აემაზეო, რა ქვიაო, არ მოვალო ნემსაძეებმა, მეო მაგინენო, ლანძღენო და მეო არ მოვალო და სინდისის ბიჭებისო 5-6 ივნისის სამისო არ გავაშუქებო. ეს იყო ასე. აი ეს იყო სიმართლე, ესა სიმართლე. შენ ხარ კიკუ, ვინც გადაგიხდის ფულს ემსახურები იმას, ხან ანადოლიძეს გამოწმინდა ერთ ადგილს, ხან ის გახდები, რა ქვია, ანტივირუსოლოგი, ხან ვაქცერი, ხან ანტივაქცერი, ახლა ეროვნულობა კარგად იყიდება და ღებულობ ამით ფულს და ცხოვრობ ამით. შენ არც კაცობა გაგაჩნია, არც გიშრობია მთელი ცხოვრება, არც არაფერი გიკეთებია, ხარ ასე თაღლითურად და არაკაცურად. აი ეს არის შენი გეუბნები პირდაპირ. აი ახლა რა სად იყავი და რა ბლოგები წერე, ეს ცალკეა. შო. გადი ახლა მოცილდი აქედან. ხალხი მიყურებს, დავიღალე ეს ხუმრობის ხასიათში გადავატარე ყველაფერი და გითხარი კიდეს ვინ ახარ შენს და ის სპიტალოებიც კიდე იქ რო წამოჯდებიან ბუტკაში და ხან ჩეჩნეთიზაცია რო უნდა საქართველოსი და ხან ისო ევროკავშირში გაწევრიანება ვისაც უნდა ყველა პიდარასტი როაო და პატრიარქსაც რო აქ ნათქვამი საქართველო ევროკავშირში მე საერთოდ რო საქართველო ევროკავშირში გაწევრიანდეს და ამ შემთხვევაში ყველა დადუმებულია და თქვენი კიდე ერთი დიდი სულიერი мама მამფალი თქვენი სულიერი мама მამფალი სოროსე რო აკირავებდა იმას რა ქვია თავის ფარტს და ფულებს ხანამჯიბეში იტენდა და ხანამჯიბეში და ვაი დედაო მიუქარე ფულებს რო იდებდა ჯიბეში მაშინ არა სამშობლოს მტრებს ბიჭო ეკლესიის მტრებს თავის ბუნაკი უშვებდა ქირას ართვებდა ჯიბეში იდებდა ეს არაფერი ესე იგი ამ ხალხს არც ომია არც ქვეყნისთვის არაფერი უკეთებია არც საერთოდ მათი ბიოგრაფია ნოლია ეს არაფერი. ერთი ბანახით ერთი ეს პიტალო ბექავარდოსანიძე ან ნებისმიერი ისინი ელემენტარულად შესული საპარლამენტო სხდომაზე, საკომიტეტო მოსმენაზე მისული იყვნენ და ეთქვათ, აი ამათთვის, რომ აი ამ პარლამენტარების ნაცისტვის კოციისთვის, როგორც ვაკეთებდი ამას მე, აკეთებდა ამას ჩემი ძმა. რომ შენ ხარ ესა და ეს, ესა და ეს, აკეთებ ამას, ეს არის უკანონობა, უსინდისობა, რომ პირდაპირ თან ამ პიტალოებმა ის დაწერეს, ერმილეო სანამ მოიყო საქართველოში, მაგრამ მე ვერ ბედავდაო ვერაფერს. ვიდეო მარკის მაინც შეიძლება დარწმენია თქვენ შობელძაღლებო?
პირდაპირ ვეუბნები 150 კაცი, ვინც აქ ხართ, ყველა ხართ არა კაცი და თქვენი წინაპრები საფლავში გადაბრუნდებიან, ხართ ნაბოზრები და ჩათლახები. ქათმოსანზე გამედავდა ახლა ამის თქმას. Da, amnairi ramdeni ახლა ამ ახსოვს კიდე. Sagareu sakmeta saministrostan, ministrebi iqo, tavdavtsi saministroze laparaki ara mak, shinagan sakmeta saministrostan, politsia 8 noemberi maxsendeba. Es khatmeni. Ertmeuris miqolebit ro deimalin, biçebi ro iqo daçerili 27 biçi. Ertti armosula tsikheze sigareti khuarunda, saçmeli khuarunda, rame khuarunda imgens. Kho gakhra, akhla gakhra. Baş sadiqavi saçer cheshobelza khul daivebs. Გაგიმარჯოთ მართლა. მოგესალმე. მერე იმ დაკავებული ბიჭებისთვის ფული რომ მოაგროვეთ და ციხიდან გამოიყვანეთ და ზოგი ჯარიმა გადაუხადეთ და ადვოკატები სადიღავთ თქვენ? აი ეს ახარ ქათმოსანიძე და ესა შენი ალტინფო. სინამდვილეში. ბუტკიდან და ტელევიზიიდან არ გასულხართ. ვერც გახვალთ. რო გკითხოთ ხალხმა უმრავლესობა უმრავლესობა გიკავიათ ხელში. Всё. ღმერთმაკნას რო კონსერვატიულმა ძალებმა უმრავლესობა დაიკავოს ხელში. Ხო, ხო, ფული ალტინფო მოაგროვა და ვისაც აიღო მაგ ფული ჯერ კიდე გასარკვევია და ზაქარიაშვილი ნაზირალა ახალაიების ადვოკატი და ნაციონალური მოძრაობის აქტიური წევრი პარტიაშიც მიიღეთ და პიდარასტი. რამდენი დაეხმარეთ იგი ცალკე თემა და ინჯი ბეშ შეიძლება იგი ცალკე თემა. შეკათამუშე, შეკათამუშე, შეკათამუშე. თუ კაცობის ნატამალი არ გაჩნია. ა ხო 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 ოჯახებს ოჯახებს ეიქედან ვიცი მინიმუმ ორი ადვოკატი რომელსაც ფულის ერთთვარა უყია ის ემსახურებოდა მათ შორის ერთი ჩემი მეგობარი ანა ჟღენტი ოჯახებს კი ბეკა თქვენ დაკავებულების ოჯახებზე ზრუნავ ხართ კაცი ლაივის გასაშუქებლად არ მიდიოდა იმას მეუბნები რომ ფული აგურებდა და ოჯახებს გაგუგზავნიო შე ვირთხა ქართული ეროვნული ძალები არა უნდა გაერთიან მერე მახსოვს რომ არჩევნებამდე ამბობდნენ რომ აი თუ ბიჭებს არ გამოუშვებთ ჩვენ აი არჩევნებს არ ჩაგატარებიათ და გზებს გადავკეტავთ და ასე ვიზამთ ახლა მეც ერთი უბრალოდ ტელევიზიას ვარემონტებთ და აი ტელევიზიას ვარემონტებთ და რემონტი გვაქვს და მოიცარა შენ ერთ ტელევიზიას არემონტებ იმ სიცხეში ის ბიჭები ციხეში ზიან ერმილი არაა წმინდა ერმილეს თავის ცოდვები აქვს ბევრი, ადამიანური თუ არა ადამიანური. მაგრამ ერმილე შენგან განსხვავებით და თქვენგან განსხვავებით კაცია. ბიჭო, კაი ელემენტარულს გეუბნები. დამისახელე შენ ან შენაირმა ქათმებმა და იმ მარგინალებმა, იმ პიტალოებმა, როდესაც ერმილემ ამ ფული აიღო ან ვინმეს შეპირდა და სიტყვა არ შეასრულა. ან გვერდში დასადგომი იყო და არ დაუდგა. მოიც სად გადიხარ, შეკათამო გამეცი პასუხი. ან იდეა გაყიდა. ან ვინმე გადააგდო. ან ვინმეს ანგარებით მოექცა. გამახსენე ერთი ფაქტი, შესირო გამახსენე. გამახსენე შენ ან დანარჩენმა. ჯო ფუზ ოფიციალურად მათხოვრობდი, ჩამირიცხეთ, ჩამირიცხეთო და ახლა მე რა უნდა დაგაბრალო? სალკე იმიდან იღებდი, რა ქვია, იმის აბა სად ანადოლიძის გაправება და სად ეროვნული საქმე. და სალკე იმაში ქართულ მარში ფულს ვარ მოგცემდეთ, გასაშუქებლად არ მოდიოდი და სალკე იმაში, რა ქვია, ახლა იმ გეში კიდე ფეხს არ გაადგამ თუ ფული არ გაქვს აღებული და მე რა უნდა დაგაბრალო? ეგია ფაქტი. მათხოვარი ხარ ოფიციალური.
ცხოვრებაში არგი მუშები არაფერი არ გიკეთებია, გარდა სკაპონისა, Google Translate-ისა და ამის. მოჩა ამთავრე. ხო, მთავარია გული თვით იყო, თორემ მას ქართულ სანიძეც იყო იქა და იდგა და ლაივებს აშუქებდა. არა ბექა მე მესმის კაც, ჩვენც უნდა მეგვეთხოვა, ფული მოგვეცით თორა აქციებზე არ მომალთ თქო. ართალი. ეს მხოლოდ შენ ჭირდებოდა ფული. სულ ფული რაფერ გახსოვს, სულ ფული რაფერ გაკერია ენაზე. აა, გვერდი შექმენდა 6000 კაცი. მოვიზ გაიზიარე და მოიზიდე და ამაში ფული გინდა, ხო? ბუშო, ვაფშე ქართველი ხარ თუ სომეხი ხარ, ის მართლა მაინტერესებს. იმიტომ რომ ქართველი კაცი ეროვნული საქმეზე ამ დახელებული არაა ფულზე და სომხური ისა ყველაფერი რო და ებრაული რო თუ რამე გააკეთე, ფული. მე რა თუ 6000 კაცი მოიზიდე, მილიონ ნახევრიანი ის გონდა, რა გვი აზიმუტი ხალხი უყურებდა და კაპიკი ფული არ ამიღია, ეროვნული სულის გამოღვიძებას ემსახურებოდა. რა, მერე, რა, ხო რა. რა, ხალხმა სული და სიცოცხლე ჩადო სამშობლოს გულისთვის. რა, მერე. გვერდი შევქნა Facebook-ის. რა, ხედავთ რა ხილა საფუგო უგეთებია. და სხვა ვერ მოახერხებ და მაგას. შენ და ნინული კიდე. არ ვიცი მე ვინ ბეჭი დავდა მაგი და ვის მაგ ფინანსური საკითხები შენ გაინტერესებს. ბიჭო, ხალხი ციხეში იჯდა იდეის გულისთვის. ციხეში იჯდა იდეის გულისთვის. და არა ერთი და დღესაც იდეის გულისთვის ციხეში ზია. მაგრამ ფულს არ ითხოვს ის ხალხი. დილის 6 საათზე წადი ოფისში. რაფერ გაწვალებულ ხარ ბექა? კიდე ბექუ რა საკეთე? ორა, კარგად გამართო ახლა დღეს. ეში პატრონს. ამას ამ ყველაფერს რო შეხედავს რაღაცა ლიბერას და დაინახავს აუ იგი რა ის რა ქვია უმაყოფილო დიასახლისი რო იქნება ხმარი მეჩხუბებოდა სულ არაფერს არ ვაკეთებდი რა ვიცი თუ რამე საკეთებდი, ფულსაც იღებდი ამ ყველაფერში რა. უანგარო, ჩე რაფერს არ აკეთებ. ნაბიჯს არ გადადგა. და ესა ფაქტი. გამოგიგზავნი ახლა ფულს და ხვალ დაწერე შენ გვერდზე, რომ მე ერბილესთან ვწდები და მე არაგაცი ვარ. ერბილე კაი კაცია, გააკეთე. კაი კრუპნად ფული თუ იქნება ამას. აი ხახო წევედი და ამღალა ამ შტერმა თავიდან კიდე ხო რაღაცა ასე უნდა იყოს და აჰა მე ვიღალ თუ კარგად იყავით აჰა ეს იყო ნიღვის გარეშე ბატონი ბექა ვარდუსანიძე კარგად ჩანდებოდეთ როგორც იქნა გამოჩნდა გამოაჩინა მთელი ისი დიდებით სახე შრომელ და დააჩეს ვისაც გაინტერესებს წაიკითხეთ. დევიშალეც ასთავ ძილის დრო, აბა თქვენიც გამენებით. კაი ბექა, ამაღამდე გესიზმრები, ახლა დამანებე თავი და შეიძლება არ დაგეძინოს. მაგრად დიდი ეროვნული ბექა ვარდუსანიძე იყო ეს. მერტო შენ მიშო. ამის გადარჩენილი ქვეყანა.